გამარჯობა ეთერშია დღის ამბები 6-ზე მე ვარ ჟურნალისტი დიანა ტრაპაიძე. Თქვენ ამ წუთებში პირდაპირ ეთერში ხედავთ ფილარმონიისკენ მიმავალ პროტესტს, რომელიც დაიძრა რესპუბლიკის მოედნიდან ფილარმონიასთან გზის გადაკეტვის შემდეგ და ხვალ ასევე აქციის გამართვის შემდეგ რიონის ხეობის მცველები ისევ რიონის ხეობაში ძველ მისამართზე ბრუნდებიან. დღეს აქციაზე პროტესტის ლიდერმა ახსენა დოკუმენტი, რომელიც შუადღეს გამოცემამ მთის ამბებმა გამოაქვეყნა. ეს არის იუსტიციის სამინისტროს დასკვნა ნამახვანის პროექტზე. Აი ამ პროექტზე, ამ დასკვნაზე ჩვენ ვისაუბრებთ ძალიან მალე, ასევე ჩვენ სტუმრებთან ერთად, მანამდე კი მირანდა ბაღათურია, რომელიც მოგვიყვება ახლა სად იმყოფებიან აქ პროტესტის მონაწილეები. მცირე არის მანძილი რესპუბლიკის მოედნიდან ფილარმონიამდე, რა გეგმები აქვთ მათ? კიდევ ერთხელ რომ გითხრათ. რამდენიმე წუთის წინ დაიწყო ფეხით მსვლელობა, ახლა მივემართებით ფილარმონიის ტერიტორიისკენ რუსთაველის გამზირი გადაიკეტება რიონის ხეობის მსვლელების მიერ. ახლა უფრო მეც გეგმებზე გვეტყვის ვარლამ გოლეთიანი, რომელსაც ჩვენს ოპერატორს ვთხოვ, რომ კადრში განახოთ. ამით ჩვენ ვეუბნებით ხელისუფლებას ერთ რამეს, რომ ის პროცესი, რომელიც დაწყებულია, აი ამ სიმართლის დადგენის გზაზე გაგრძელდება იქამდე, ვიდრე არ მივახცეთ შედეგს. სხვა мотивация და საფუძველი ზოგადად ამ პროტესტს არ აქვს. ჩვენ დღეს ვნახეთ იუსტიციის სამინისტროს დასკვნა, რომელიც გასაჯაროვდა, სადაც პრაქტიკულად მხილებულია ხელისუფლება თავისივე უკანონო მოქმედებებში, ამიტომ ჩვენ უკვე როგორც ფიქრობ ჩვენ როგორც ქართველი საზოგადოება და ხალხი ვალდებული ვართ, რომ კანონი აღვასრულოთ. ხვალ ვაპირებთ უკვე, რომ 4 საათზე, როცა შევიკრიბებით ისევ რესპუბლიკის მოედანზე და მივმართავთ სიტყვით აქ შეკრებილებს, ამის შემდეგ კოლონით დავიძრათ ხეობაში და ჩვენ თვითონვე ავყვეთოთ იქ ეს უკანონო პროცესი რაც ჩვენ ხვალ 4 საათზე, მას შემდეგ რაც მივმართავთ საზოგადოებას, კოლონებით დავიძრებით ხეობაში და ჩვენ თავად ავყვეთავთ პროცესს, საუბრობს ვარლამ გოლეთიანი. როგორც გითხარით, ახლა სწორედ საპროტესტო აქცია მსვლელობით მიემართება ფილარმონიისკენ, სადაც უნდა გადაიკეტოს გზა. ასევე ვარლამ გოლეთიანმა კიდევ ერთხელ ახსენა დოკუმენტი და თქვა, რომ ეს არის მნიშვნელოვანი დოკუმენტი სიმართლის დადგენის გზაზე. მთის ამბებმა მოიპოვა სწორედ ეს დოკუმენტი, რომელიც არ იყო დღემდე საჯარო, ის წარმოადგენს იუსტიციის სამინისტროს მიერ ნამახვანის ხელშეკრულების შეფასებას და 2019 წლის 30 მარტით თარიღდება. შეფასებაში კრიტიკულადაა განხილული მთელი რიგი პუნქტები და შეიცავს 27 შენიშვნას. დოკუმენტში წერია, რომ ვალდებულებათა აბსოლუტური უმრავლესობა ეკისრება საქართველოს მთავრობას და სახელმწიფო კომპანიებს მაშინ, როცა ამის საპირისპიროდ ამავე ხელშეკრულებით მაქსიმალურად არის დაცული კომპანიის უფლებები და შეზღუდულია მისი პასუხისმგებლობა და ვალდებულებები. ეს სწორედ ის ერთ-ერთი პრეტენზია, რომელიც ნამახვანის ჰესის მოწინააღმდეგე აქტივისტებს აქვს, თუმცა ხელისუფლება ამას უარყოფდა. 200 დღეზე მეტი და რიონის ხეობას გაცდენილი პროტესტი. რა გამოწვევები აქვს თბილისში ცენტრალურ გამზირზე ჩამოტანილ რიონის ხეობის მცველების ხმას? ქალაქის პარალიზების იდეა პროტესტის პირველივე დღეს გაცხადდა. მეორე დღეს ნამახვან ჰესის მშენებლობის მოწინააღმდეგებმა შეძლეს რამდენიმე ადგილზე გზის გადაკეტვა, სანაპიროზე თავისუფლების მოედანზე, რესპუბლიკის მოედანზე, რუსთაველის მეტროსთან. არაკონსტრუქციულობის მოტივით ვერ შედგა შეხვედრა პარლამენტის თავმჯდომარესთან. ოცნების მესიჯი მას შემდეგ კიდევ უფრო გამკაცდა, რაც პროტესტმა გეოგრაფია შეიცვალა. მათი გზავნილი ახლა ასეთია, რომ ულტიმატუმის ენით ლაპარაკი არ არის სწორი. ძალიან სერიოზული კითხვები ჩნდება იმასთან დაკავშირებით, თუ რა არის ამ აქციების რეალური მიზეზი. მეტი საჯარო განმარტებები უნდა იყოს, ამბობს არჩილ თალაკვაძე, პარლამენტის ყოფილი
თავმჯდომარე, ეს მისი განცხადება და კიდევ ერთი ციტატა. მაინტერესებს რა საპროტესტებს ამ ჯგუფის ორგანიზატორი და რა არის მოთხოვნები, თუ რა არის ის, რომ საერთოდ უაპელაციოდ გაუქმდეს პროექტი. ეს არჩილ თალაკვაძეა. მას შეეძლო კომუნიკაცია ჰქონოდა ამ ადამიანებთან, ასევე როგორც გითხარით, კახა კუჭავა ცდილობდა ამას, მაგრამ შემდეგ ეს კომუნიკაცია ვერ შედგა. ვუბრუნდებით მირანდა ბაღათურიას და მსვლელობას, რომელიც ფილარმონიის მიმდებარე ტერიტორიასთან გადაინაცვლებს და გზის გადაკეტვით დასრულდება ამ ეტაპზე. როგორც უკვე კაცი ხედავთ, თითქმის მივუახლოვდით ფილარმონიის ტერიტორიაზე. წინ მათ უძღვებათ აქციის მონაწილეებს კომპანია გლოვოს თანამშრომლები. მივალთ ალბათ რამდენიმე წუთში და სწორედ აქ მოხდება გზის გადაკეტვა. მოგეხსენებათ, რომ გუშინაც იუსტიციის სამინისტროსთან სცადეს რიონის ხეობის მცველებმა გზის გადაკეტვა. ამის შემდეგ გომელაურის უწყების წარმომადგენლებმა მათ მისცეს შენიშვნა და გაფრთხილება, რომ თუ გადაკეტავდნენ გზას, იმოქმედებდნენ კანონის შესაბამისად. ახლა მიეცემა თუ არა მათ ამის საშუალება ბოლომდე უცნობია, რადგანაც როგორც კაცი ხედავთ, უკვე გზისა მთელი სავალი ნაწილი აქვს დაკავებული რიონის ხეობის მცველებს. დანიშნულების ადგილი არის ფილარმონიის ტერიტორია, რუსთაველის გამზირი და სწორედ აქ გაკეთდება საჯარო განცხადებები. უფრო მეც, რაც გვეთქვიან საჯარო გამოსვლებისგან განსხვავებით უცნობია, თუმცა მაყურებელს კიდევ ერთხელ შევახსენებ სამოქმედო გეგმას. რიონის ხეობის მცველები დღეს ამ ტერიტორიაზე გზას გადაკეტავენ, შემდეგ დაბრუნდებიან რესპუბლიკის მოედანზე, იქ სადაც უკვე 3 დღე აგრძელებენ საპროტესტო აქციას. ხვალაც იგეგმება შუადღის 4 საათზე აქცია და ამის შემდეგ კოლონები დაიძვრებიან გუმათში, ქუთაისისკენ. ასევე გავრცელდა იუსტიციის სამინისტროს სკანდალური დასკვნა. მთელი საჯარო გამოსვლა შეიძლება ითქვას ვარლამ გოლეთიანი სწორედ ამ დასკვნის მანკიერ მხარეებს ეხებოდა და საუბარი იყო იმაზე, რომ ხელისუფლება ამ დასკვნამ რეალურად ამხილა იმაში, რომ უგულველყოფილია სახელმწიფო ინტერესები. ახლა კაცი ხედავთ რიონის ხეობის მცველებს, აქციის ორგანიზატორებს, რომლებიც წინ მოუძღვებიან ამ ადამიანებს. სულ რამდენიმე წუთში ვიქნებით ფილარმონიის ტერიტორიაზე და უკვე აქ გაკეთდება საჯარო განცხადებები ისევ. ბუნებრივი ამას პირდაპირ ეთერში კი ბატონო, ჩვენ მოგადევნებთ თვალყურს, ჩვენ ასევე პირდაპირ ეთერში ვხედავთ კადრებს და რამდენიმე კომენტარი სოციალური ქსელიდან. ცოტა ხნის წინ ვარლამ გოლეთიანმა თქვა, რომ ძველ მისამართს დაუბრუნდება პროტესტი რიონის ხეობაში, გუმათში გადაინაცვლებენ. გია ხუხაშვილი სოციალურ ქსელში წერს: "ვულოცავ ხელისუფლებას, ოპოზიციას, სამოქალაქო საზოგადოებას, წავა ხვალ ვარლამი და შეძლებთ 7 ჩვეულ გარემოში გააგრძელოთ. ჭუკჭუკი ხალხისგან ცოტა ზემოთ." იდა ბახტურიძე, რომელიც ასევე ჩვენი სტუმარი იქნება. ერთ რამეზე მაგრად ვერთობი, ცენტრალური თბილისური ელიტა ბორგავს სოფლელების პიკეტირებულ დედაქალაქზე. აი მთელი წელი პიკეტებით ცხოვრობთ და ვარლამის განცხადებამ დედაქალაქს გადავკეტავთ, ძალიან შოკში ჩაყარა ესენი. ქართული ელიტის უდიდესი ნაწილი სწორედ ცენტრალური თბილისია და მათ ძალიან უჭირთ ხოლმე. სრულფასოვანი ურთიერთობა სოფელში გაზრდილ, კილოზე მოსაუბრე საშუალო სტატისტიკურ ადამიანთან ბევრჯერ მინახავს მთელი ეს უხერხული ურთიერთობის დინამიკა. მოკლედ აქ აღარ ზის თბილისი და შფოთვა მატულობს და კიდევ ერთი კომენტარი ბონდო მძინარაშვილის, რომელიც ასეთ რამეს ამბობს, რომ როგორც კი საზოგადოება შეუქმნი დისკომფორტს და არა ხელისუფლებას, იმავე ხელისუფლებას მოსთხოვს ის შენს ალაგმვას. სხვათა შორის, ზუსტად იგივე ხალხი მოსთხოვს ახლა რომ შემოგციცინებს, გონიერი ბიჭი ჩანხარ და გაითვალისწინე რომ დედაქალაქს თბილისი კი ჰქვია, მაგრამ ხანდახან ისეთი ცივის სია ვერც კი წარმოიდგენ. მოკლედ თბილისში გადმოტანილ პროტესტზე და გამოხმაურებებზე მოგიყევით რამდენიმე სიტყვით და ასევე 26 მაისი 2-26 მაისის იდეა აღლუმის პარალელურად ვარლამ გოლეთიანი აცხადებდა, რომ ყველანი მის აქციაზე უნდა მისულიყვნენ. მირანდას ხმა ისმის, თუ არ ვცდები, მირანდა ბაღათურია ჩვენი TV პირველის ახალი ამბების ჟურნალისტი, მიუყვება ამ მსვლელობას საპროტესტო აქციის მონაწილეებთან ერთად.
და როგორც გითხარით, მას ჰქონდა იდეა, რომ 26 მაისს სწორედ მის აქციაზე მისულიყვნენ, რასაც პოლიტიკური სპექტრი გამოეხმაურა. სოზარ სუბარმა თქვა, რომ მათ დამოუკიდებლობის ჩაშლა უნდათ, ზეიმის ჩაშლა უნდათ და ნებსი თუ უნებლიეთ იმ ადამიანების თამაშს ასრულებენ, ვისაც ოკუპანტი და მისი მომხრე ჰქვია, თბილისის პარალიზების უფლებას არავის მივცემთ. თუმცა არც იმას გავიმეორებთ, რომ მშვიდობიანი მომიტინგეები ალყაში მოაქციონ. ევროპული საქართველოს თავმჯდომარე გიგა ბოკერი ამბობს, რომ აქციის გზავნილები მომავლის წინააღმდეგ გზავნილებია და ეხება ყველას, ვინც ამ პროტესტში მონაწილეობს და მინდა მოუწოდა ყველა პოლიტიკურ პარტიას და სამოქალაქო ჯგუფს არ აყვნენ ცდუნებას, ხალხი გაბრაზებულია, ხალხის რაოდენობა დაინახეს და ეს არის შესაძლებლობა ამ მთავრობის წინააღმდეგ ამის გამოყენების, მაგრამ ეს არც პრაგმატულად და არც მორალურად კარგს არაფერს მოიტანს. ჩოჩკოლია იქ აქციაზე, როგორც ჩანს, უბრალოდ მედია ცდილობს კოლონის თავში მოექცეს და გააშუქოს ეს ყველაფერი. ლევან იოსელიანი პროტესტი მისაღებია, გაუგებარია, თუმცა განცხადებები, რომ 26 მაისს აქციაზე არ მიხვიდეთო, სალომე სამადაშვილი პარლამენტს მიმართავს საკომიტეტო მოსმენა გაიმართოს. ეს არის მოკლედ კომენტარები, რომელიც აი ამ პროცესს ახლდა და ჩვენ უკვე ვხედავთ კადრში ფილარმონიას და პროცესის მონაწილეებს, პროტესტის მონაწილეებს, რომლებიც უახლოვდებიან ფილარმონიას, ვიდრე ისევ დაუბრუნდებით საპროტესტო მსვლელობას. ლევან ლორთქიფანიძე, პოლიტოლოგი, ელისო კილაძე, ქრონიკა პლუსის რედაქტორი, იდა ბახტურიძე, ქალთა მოძრაობა, არჩილ გამზარდია, ანალიტიკოსი, ჩვენი სტუმრები იქნებიან ასეთი შემადგენლობის და მინდა ლევანთან საუბრით დავიწყო. ლევან, თქვენ მოგვიანებით ისევ მოგცემთ საშუალებას უფრო მეტი ვისაუბროთ ამ ეთერში, მაგრამ მანამდე მინდა კითხოთ თქვენთვის რისი ნიშანია, რომ პროტესტი ისევ უბრუნდება ძველ მისამართს. თქვენ როგორ გაიგეთ მათი ეს გადაწყვეტილება? დიანა, მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის და სანამ თქვენს კითხვაზე უპასუხებდი, მე არ შემიძლია უპასუხოთ არ დავტოვო თქვენ ეთერში, თქვენი ტელევიზიის ეთერში გუშინ გასული გადაცემა. ეს იყო ქალბატონ ეკამიშველაძის გადაცემას გულისხმობ, ეს იყო სრულიად ცალმხრივი გადაცემა, იყო სრულიად სამარცხვინო გადაცემა, მომზადებელი გადაცემა. მეორე მხარე იქ არ იყო წარმოდგენილი და მე გეუბნებით თქვენ. ეკას გადაცემაში იყო ყველა მხარე, მე თავად ვუსმენდი ამ გადაცემას, სხვათა შორის იყვნენ მომხრეებიც სპეციალურად შერჩეული, რომ გაეშავებინათ თავზე ლაფი არ მინდა და არ მოგცემთ საშუალებას ლევან პროტესტის მონაწილეები, მაგრამ ეკამიშველაძე სხვენოდეს იმისთვის ლევან თვითონ მას ლევან არ არის ეს ეს მინდოდა მეთქვა ჯერ მე თქვენ არ დაგეთანხმებით მის გადაცემაში იყო რამდენიმე ორივე პოზიცია მე ვუსმენდი კარგად სხვათა შორის ამ გადაცემას ხალხმა ყველაფერი ნახა დიანა ასევე დაგვიტოვეთ უფლება ჩვენ ავტორები ჩვენი გადაცემის ავტორები და ჩვენ გვაქვს რა თქმა უნდა უფლება მათ შორის ამ კონკრეტულ თემაზე და ყველა სხვა კონკრეტულ თემაზე მე მაქვს უფლება შევაფასო რომ ეს იყო ნაყიდი გადაცემა დაგეგმილი ფულით ნაყიდი გადაცემა არ მივიღებ შენი ლევან არ მივიღებ გოგაშვილი გიხდიდა ფულს იმ შავი პიარისთვის რასაც აწარმოებდი ჟურნალისტების და განსხვავებული პოზიციის ადამიანებისათვის და შენი შრომავალი მინდა რომ ასეთ რეჟიმში ეხლა და გვარებზე და სახელებზე ნუ მალაპარაკე ამ რეჟიმში გადავიდეს ჩვენი საუბარი საერთოდ ლევან მე მინდა რომ ერთი პროტესტი არ ქონია 9 წლის განმავლობაში დააქციეთ ეს ქვეყანა უკაცრავად ბოდიში მოიხადეთ როცა მედიაზე და ჟურნალისტებზე ლაპარაკობ წალი დაალევინეთ და დაამშვიდეთ მე მინდა რომ საუბრობთ მე შორს ვარ და არ მაქვს საშუალება ლევან არ იყო კორექტული ელისო კილაძის რამის როგორ გეძება გადაცემები და არ იყო ეს კორექტული და გავიაროთ ახლა ეს არ იყო მართლაც კორექტული თქვენი მხრიდან მამარხზე არის ძალიან ზედმეტები ხوار ჩვენი ტელევიზიის ეთერში ხართ ლევან ახლა თქვენ ჟურნალისტებზე ხელი მაგიტო ვარ რომ ეს მეთქვა მაგიტო ვარ
დიახ, მაგიტო ვარ რომ ეს. ხო, არა, მაგიტო არ ხარ, დაქირავებული ხარ და ჩვეულებრივი რუსეთუმე ქოცი ხარ. კი ბატონო, დაქირავებული და როგორი ხართ მთელმა ქვეყანამ იცის. შეაფასოს ელისო ყილაძე ვინაა და ლევან ლორთქიფანიძე ვინაა. ქალაქანამ იცის და გოგაშვილი შნირი იყავი და ფულსგი ხდიდა და ელისო ყილაძე ვინაა. მამების აქციის დისკრედიტაციაში, პოლიტიკოსების დისკრედიტაციაში, ჟურნალისტების დისკრედიტაციაში. სიმართლით იარე. ჩვეულებრივი რუსეთუმე ქოცი ხარ. რუსეთუმე ლევანები ვინიღა და ვინა გაჩნდა და რა პრობლემებით ახარ დათრეული ეგეც იცი გაჩუმდი ჯონე ელისო უკაცრავად სანამ კიდევ უფრო უარესებს გეცადე გაჩუმდი აქ ხშირად უარესებს სამიდები მოკითხე სადმე ახლოს რა უკაცრავად და ცოტა ის აგერ გვირილებია მოგიკრიფავთ იმისი ჩაი ამშვიდებს არა გვირილები ჩაი თქვენ გჭირდებათ აშკარად აი ამ ჩაშლილი რუსეთუმე პროტესტის გამო დიანა შეგიძლიათ ველოდები მე არ ვაპირებ ელისო ყილაძესთან ლაპარაკს ელისო ყილაძესთან ლაპარაკში მე კატეგორია მასე 40 კილოთი უფრო არ იმსახურებდა ეს არხი მე ვფიქრობ ამ ტიპის განცხადებას შეფასებებით და გაღიზიანებით იმით რომ მედია არსებობს ნაძირალები მოიკითხონ თავისკენ აქვს ნებისმიერ ავტორს თავისი პირადი პოზიცია და დაგვიტოვეთ მე მაქვს პირადი პოზიცია კი ბატონო დაგვიტოვეთ უფლა არა თქვენი განცხადება იყო ძალიან შეურაცხყოფელი უფრო მეტი იყო ვიდრე პირადი პოზიცია. ეს გადაცემები იყო შეურაცხყოფელი იმ ხალხის, რომელიც ჩამოვიდა 200 დღეა ქუჩაში დგას, იბრძვის, ხან რუსეთუმეობას აბრალებენ, ხან ჰომოფობობას აბრალებენ, ხან ერთ ტალახს ესვრიან და ხან მეორეს. ის არ არის ხო შეურაცხყოფელი? და თქვენ ეკავიშოვაძე ნახეთ თავარი პრობლემა ამ ამბავში, მას დაუტოვეთ უფლება რომ კონდეს თავისი პოზიცია მათ შორის ესებთან დაკავშირებით. ტელევიზიაში მიდის. ლევან თქვენ როგორ აფასებთ? დავუბრუნდები რომ არ ჩავშალოთ და არ გადავაყოლოთ ეხა გადაცემა ამ შეფასებას. თქვენ როგორ აფასებთ მათ გადაწყვეტილებას დაბრუნდეს პროტესტი ძველ მისამართზე ხეობაში? შედგა ის რისი გაკეთებაც მათ უნდათ თბილისში თუ არ შედგა? ძალიან კარგი გადაწყვეტილებაა ეს. მათ თავიანთი ძალები მოსინჯეს. აჩვენეს დედაქალაქს რომ უნდა გამოსულიყვნენ ქუჩაში დედაქალაქში ასე ვთქვათ აი ამ თელის ბიძური კამპანიის წყალობით ხალხის მასობრივი მობილიზება ბევრი დღის განმავლობაში ვერ მოხერხდა იქ კი მშენებლობა გრძელდება იქ სამუშაოებს ასე ვთქვათ აგრძელებენ შესაბამისად მთავარი ასე ვთქვათ მოქმედებები მიმდინარეობს ხეობაში და იქ არის გასაჩერებელი რაღაცები და იქ არის გასაჩერებელი ეს მშენებლობა რომლის შესახებაც დღეს უკვე გასაჯაროვდა იუსტიციის სამინისტროს დასკვნა ხელშეკრულებას აქვს 22 კრიტიკული შენიშვნა და თავიდან ბოლომდე ეს ხელშეკრულება არის აი ამ პროტესტის რაღაც საფუძვლად გამოდგება ანუ პროტესტის გაგრძელების პროტესტის საფუძველი დევს თუ არა აი ამ ხელშეკრულებაში რომელიც დღეს თის ამბებმა გამოაქვეყნა რა თქმა უნდა დევს იმიტომ რომ იქ პირდაპირ წერია რომ ყველანაირი ვალდებულება აქვს საქართველოს სახელმწიფოს დაკისრებული ყველანაირი გადასახადი უნდა გადაიხადოს საქართველოს სახელმწიფომ ყველანაირი რისკი თავის თავზე უნდა აიღოს საქართველოს სახელმწიფომ და ჰესის მშენებელი კომპანია არის ამ პასუხისმგებლობებისგან თავისუფალი ეს არის კაბალური მონური იმპერიალისტური ხელშეკრულება რომელიც ადგილობრივ სახელმწიფოს და მის ბიუჯეტს აწვება ტვირთად და ინვესტორს აძლევს ყველაფრის შესაძლებლობას შესაბამისად გამჟღავდა რომ წონასწორობა არ არის დაცული გამჟღავდა რომ არის უსამართლო ხელშეკრულება ჩვენს ჯიბებს აწვება ეს ჩვენს ბიუჯეტს აწვება ეს პროექტი თავიდან ბოლომდე არც დენის ტარიფს წევს დაბლა არც ენერგო უსაფრთხოებას უზრუნველყოფს ეს არის მცირე რიცხოვანი ჯგუფების გამდიდრების მიზნით შექმნილი პროექტი და დიახ მას წინააღმდეგობა უნდა გაუწიოთ და მე მოუწოდე ფაქტ თეატრულ რომ გამოვიდეს და მისი სამინისტროს მიერ გაცემული ეს დასკვნა დაიცვას ბოლომდე მიაწვეს და ბოლომდე დადგეს თავის ამ პოზიციაზე და ნუ დაიმალება ამოუდგეს ხალხს მის თანამემამულებს იქ ქვემოსვანებისგან თქვენი წერილი ვნახე გააძლიეროს ეს პროტესტი თქვენი წერილი ვნახე რომელიც ნორვეგიის ელჩის კრიტიკას შეიცავდა რომელიც იქ ადგილობრივ გამოცემაში გამოქვეყნდა ნორვეგიის ელჩის განცხადება თქვენ მიფიქრობთ რომ იყო შეურაცხყოფელი რომელიც თუ არ ვცდები ენკას პარტნიორი კომპანიაზეა საუბარი და ამ ხრივ დაიცვა ელჩმა ამ კომპანიის და ამ მშენებლობის და პროექტის ინტერესი ვაზუსტებინე და ცოტა ხნის წინ ვნახე ქსელში თქვენს Facebook გვერდზე დიახ ნორვეგიის ელჩმა დაიცვა clean energy ჯგუფი
და ჩვენ იმ წერილში მოუწოდეთ ნორვეგიის ელჩს, რომ დაინტერესებულიყო იმით, თუ რა ხდება შუახევში. შუახევში იცით, რომ აშენდა ჰესი, ამ ჰესის აშენებას მოყვა ჯერ სოფლების გაუწყლოვანება, შემდეგ წყალმა დატბორა ის სოფლები, დღემდე ამორტიზებულია ის ჰესი, წაგებაზე მუშაობს, ბალანსი ვერ უზრუნველყო და უნდა დაინტერესდეს ამით ნორვეგიის ელჩი და უნდა შეაფასოს თავისი კომპანიის და არ უნდა იყოს თავისი ინვესტიციების დამცველი. უნდა იყოს ნორვეგიის ინტერესების დამცველი ამ ქვეყანაში. გააჩერეთ ეს ქალი რა, გააჩერეთ. დამეაპარაკეთ მე და მე ლანძღოს და მაგივრებს უნდა ის თქვას ფეხებზე მკიდია რასიტყველი. მადლობა, ახლა ვარლამ გოლეთიას მოусმენთ და ელისო აუცილებლად მოგცემთ საშუალებას დაბრუნების აქციაზე განცხადება კეთდება. ჩვენ ვაშუქებთ ყველა განცხადებას, რომელიც შექმნილი ამ ჩვენი 210 დღიანი პროტესტის ასე ვთქვათ პირობებში უზრუნველყავით ის რომ ბოლომდე გამოგვევლინა ხელისუფლების სახე ის უკანონო ქმედებები რაზეც ვსაუბრობთ პრაქტიკულად უკვე ნახევარი წელიწადია დღევანდელი ესე ვთქვათ გასაჯაროებული დასკვნითაც რომელიც იუსტიციის სამინისტროს დასკვნა მოგეხსენებათ ეს არის 2019 წლის 30 მარტს გაცემული კრიტიკული დასკვნა შეფასება უბრალოდ პროექტის სადაც საუბარია სწორედ იმ საკითხებზე, რასაც ჩვენ ვაყენებთ დღის წესრიგში უკვე ნახევარი წელია და ჯანმრთელობის ფასად დაგვიჯდა ეს ყველაფერი. პრაქტიკულად ხელისუფლებამ თავისივე პირით დაადასტურა ის, რასაც ჩვენ ვამბობთ ამდენი ხანია და ამბობენ რომ ეს არის ტყუილი და ეს არის მართული პროცესი. დღეს გამოვლინდა მათივე ხელით ეს ყველაფერი, ამიტომ ჩვენ ვფიქრობთ რომ ეს ყველაფერი ხა რაც აქ ხდება არის გამართლებელი ქართველი ხალხისგან ის რომ ჩვენ ვიქნებით სადარაჯოზე ქვეყნის ინტერესების დაცვის და ჩვენი საერთო ინტერესების დაცვის ყოველთვის და ეს არის გამართლებელი გადაკეტვა დღევანდელი გზის ჩვენ როგორც ვთქვით ხვალ უკვე დავიძრებით რიონის ხეობაში და ჩვენ თვითონ ვეცდებით რომ აღვასრულოთ კანონი მშვიდობიანად იმიტომ რომ ყველა საფუძველი არსებობს უკვე ამისი, რასაც ჩვენ ვამბობდით აქამდე, რომ ვითხოვდით, რომ აი მოხდეს დიალოგის გზით გარკვევა იმისი, რომ დათმობილი აქვს სახელმწიფო ინტერესი და დიალოგის გზით ვაპირებთ, რომ გარკვეულიყო ეს ყველაფერი, რაშიც არ თანხმდებოდა ხელისუფლება, იმიტომ რომ 5 წუთში ჩვენი საუბრის დაწყებიდან ეს ყველაფერი იქნებოდა ყველასთვის ცნობილი, დღეს უკვე გასაჯაროებული დასკვნით გახდა ნათელი რომ ყველა ის არგუმენტი, რასაც ჩვენ ვამბობდით და რაც დაგვეყენებინ ამ დიალოგის პროცესში, არის ნამდვილი და ეს დაადასტურა თვითონ სამინისტროს დასკვნა. ამიტომ ჩვენ ვფიქრობთ, რომ უკვე საუბარი აბსოლუტურად ზედმეტია სხვა შეფასებით ნაწილზე. ალბათ ამას მოყვება ენერგოთანამეგობრობის დასკვნაც შესაბამისი ვფიქრობთ მოყვება უახლოეს ხანში შესაბამის დასკვნა დაველოდოთ ამ პროცესს, მაგრამ აბსოლუტურად საკმარისია აღნიშნული დასკვნა იმისთვის, რომ ხეობაში სამუშაოები შეწყდეს და პოლიცია გავიდეს იქედან. და ზოგადად ყველა ის მოთხოვნა, რასაც ჩვენ ვაყენებთ, იქნას დაკმაყოფილებული, იმიტომ რომ ყველას აქვს, ესე ვთქვათ, საფუძვლიანი არგუმენტი, ამიტომ ხელისუფლებას არ აქვს იმის ეხლა არანაირად მორალური უფლება და არაფერს ვამბობ ხა კანონიერ უფლებაზე, იმიტომ რომ კანონს არ გვაქვს პირდაპირ, რომ ეს პროცესი იქნას უგულებელყოფილი და არ იქნას ხალხის ნება და ხალხისმა გათვალისწინებული ამ პროცესში. ასევე მინდა ხაზი გაუსვა მკაფიოდ იმას, რომ ჩვენი ეს ბრძოლა აღქმულია რაღაც სხვადასხვა ტიპის ბრძოლად, მათ შორის ხა რაღაც პოლიტიკურ ლიდერებად განგვიხილავენ ჩვენ, რადგან აი ამდენ ადამიანს ზოგადად მოუყარეთ თავი ამ ბრძოლის პირობებში, რომ ჩვენ რაღაც სხვა მიზნები დგას ამის უკან და ზოგადად სხვა მიზნებით ვართ ჩვენ აქ ამოცემულ ადგილზე, ამიტომ კიდევ ერთხელ მკაფიოდ მინდა ვთქვათ, რომ
ჩავიხედოთ საქმის შინაარსში, კაფეოა უკვე ყველასთვის ყველაფერი, ვისთვისაც ამდენი ხანი თუ რაიმე იყო გაუგებარი, უკვე ყველაფერი ეს არის დადასტურებული დოკუმენტალურად. ამიტომ ვფიქრობთ, რომ კითხვები აბსოლუტურად ამ ნაწილში გაბათილდა, რაც ისმოდა ჩვენი მისამართით, რომ შეიძლება მას სხვა საფუძველი ქონოდა. თუნდაც იმხედებიდან, რომ ჩვენ ხვალ ბრუნდებით ხეობაში და უბრალოდ უზრუნველყოფთ აი ამ კანონიერი პროცესის აღსრულებას, ეს არის უმნიშვნელოვანესი და საზოგადოებამ ამას უნდა შეხედოს, ვფიქრობთ. და მათ შორის ხელისუფლებამაც და ყველა იმ ადამიანმა, ვინც ახლა სატელევიზიო ეთერებიდან ისთვის ტალახს ჩვენი მისამართით, რომ რა ფულით კეთდება ეს ყველაფერი, როგორ ხდება და ასე შემდეგ. ყველაფერი არის ხალხის თვითორგანიზებით გაკეთებული და ხალხი დგას ამ ყველაფრის უკან. ამიტომ ვფიქრობთ, რომ დღევანდელი პროცესი არის ამისი ნათელი დადასტურება და ამ ნაწილში არანაირი კითხვა აღარ უნდა იქნას ყოველ შემთხვევაში ჩვენი მისამართით დასწრება. აგრესიული ფინანსები უფრო გამჭვირვალე რო იყოს. კიდევ ერთხელ რო გავმარტოთ, რამდენი ხარჯება ძლურად აქციაზე და საიდან ფინანსდება მაშინ? ის ამბობთ, რომ ტალახს ისწრიან. გეტყვით, რაც შეეხება ფინანსების ნაწილს, რადგან ზოგადად დაინტერესება გაჩნდა, ჩვენთვის ეს პრობლემა არაა და ბუნებრივია ეს გასაჯაროვდება და ყველა ნახავს უბრალოდ ეხა იმ კონკრეტული ადამიანების სახელებს და გვარებს, იმ ემიგრანტების და ჩვენი მოქალაქეების, ვისაც ვისი ეს კონფიდენციალური, ესე ვთქვათ, ნაწილია და ამას ვერ გავასაჯაროვებთ, ეხა ვისი ჩარიცხულია კონკრეტულად ეს თანხები, ხომ, ადამიანების სახელებს და გვარებს. თუმცა იმ თანხებს, რა თანხების მობილიზებაც ზოგადად ხდებოდა ჩვენ ანგარიშებზე და რითიც ხდება უზრუნველყოფა მთელი ამ პროცესის, ეს იქნება ყველასთვის გამჭვირვალე. რაც შეეხება ეხლა დაფინანსების ნაწილს, რა კითხვებიც ისმის, რომ რაღაც ამას მსხვილი ბიზნესი უდგას უკან და ასე შემდეგ, რა თქმა უნდა, ეს არის აბსოლუტურად ტყუილი. ჩვენ ამ ვამბობთ ამ ნაწილში მკაფიოდ და ცალსახად, რომ ლამის მთელი ემიგრაცია ჩაბმული ამ პროცესში და აღარ დარჩა ქალაქი და ქვეყანა, სადაც აქცია არ გამართულიყოს ჩვენი სოლიდარობის, ეს ხალხი ფინანსურად უზრუნველყოფს ამ პროცესს დიდწილად და მათ შორის აი მთელი ეს ალბათ რა ვიცი მრავალი ათასი ადამიანი, ვინც აქ მოდის ჩვენს აქციებზე, ყველა მათ შორის ფინანსურ წვლილს ამ ყველაფერში ღებულობს. ვისაც როგორ შეუძლია და ეს არის უმნიშვნელოვანესი პრეცედენტი და ყველას დიდი მადლობა აი ამ დიდი თვითორგანიზებისთვის, იმიტომ რომ ამისი მაგალითი არ ყოფილა უახლეს ისტორიაში. როდის გადაწყდა ხეობაში დაბრუნება და ნიშნავს თუ არა ეს იმას, რომ თქვენ დედაქალაქმა უბრალოდ იმედები გაქვთ. 26 მაისთან დაკავშირებით, რაც გუშინ ვახსენე, პირადად მე რომ უნდა მოვიდეს ხალხი ხვალ ისევ 4 საათზე რესპუბლიკის მოედანზე და არათავისუფლების მოედანზე, ავხსენით რატომ უნდა მოხდეს ეს ასე. ხალხი რომელიც ეროვნულ ინტერესს ყიდის ფულზე, ჩვენ საერთო ინტერესს ყიდის, ჩვენ საერთო საკუთრებას ასხვისებს, მათ ვფიქრობთ, რომ არ უნდა უსმენდეს ქართული საზოგადოება ხვალ თავისუფლების მოედანზე. ანუ ჩვენ ის კი არ გვიგულისხმია, რომ მივალთ და ხელს შეუშლით მათ გამოსვლებს და რაღაც შეძახილებით მივალთ იქ და ჩავშლით ამ შეხვედრას. ეს არ იქნება ბუნებრივია, დროშიც 4 საათზე ვატარებთ და მანამდე არის აღლუმი ზოგადად არანაირი კავშირი ჩვენ მათთან არა ვართ, უბრალოდ აქ მოქალაქეების მიმართ გაკეთდა ჩვენი მოწოდება, რომ უკვე დოკუმენტალურად არის ეს ყველაფერი ყველასთვის დასაბუთებული, რასაც ჩვენ ვამბობდით და ამ ნაწილში კითხვები ვეღარ გაჩნდება ფიზიკურად, რასაც ვამბობდით, რომ დათმობილია სახელმწიფო ინტერესი, ვიწრო პირადი ინტერესების ხარჯზე და ზოგადად ჩვენი ეს საერთო რესურსები არის განკარგული არასწორად, დასაბუთდა ეს დოკუმენტალურად დღეს ამის თქმა გვინდა, ამიტომ ვინც ეს ჩაიდინა და გააკეთა, უბრალოდ მორალურად არასწორად მიგვაჩნია, ამ ხალხს მოусმინოთ ჩვენ და ამ ხალხისგან მოვისმინოთ თავისუფლების და დამოუკიდებლობის. ის კომენტარს მედიისთვის მე მინდა ელისო კილაძეს მივმართო. ელისო კილაძეს მივმართო, რომელმაც დასვა რამდენიმე კითხვა ფინანსებზე და ახლა სწორედ პასუხობდა თქვენ აქციის ერთ-ერთი მთავარი ფიგურა, რომ ეს არის შემოწირულობების და ეს ვთქვათ ემიგრაციიდან შემოსული ფული. რატომ გაქვთ ვთქვათ უნდობლობის საფუძველი? ჩერესეთ ძალიან მარტივია, როდესაც ასეთი ფართომასშტაბიანი და ძვირი აქცია იმართება, გაჩნდეს კითხვები არა მხოლოდ პოლიტიკურ მდგენელთან დაკავშირებით და მაქვს ეს კითხვები, ასევე გაჩნდეს კითხვები ფინანსებთან დაკავშირებითაც. როდესაც გვეუბნებიან, რომ პოლიტიკა არ გვინდა და ვემიჯნებით პოლიტიკას, მესმის ჯერთი აპოლიტიკური ამ ქვეყანაში არაფერი არ არის დაწყებული ჰესის და ინვესტორის წინააღმდეგ გაჩაღებული ბრძოლით, დასრულებული თუნდაც იმ ხელშეკრულებით, რომელ ხელშეკრულებასაც თურმე იუსტიციის სამინისტრო შენიშვნები ქონია, რა არის ამაში ცუდი თუ იუსტიციის სამინისტრომ გაბედა და დაწერა და 22 შენიშვნა აქვს ხელშეკრულებასთან დაკავშირებით, ან რატო არის ეს რაღაცა სენსაცია და სკანდალი? რატომ? იმიტომ რომ ყველა ერთნაირად უნდა აზროვნებდეს მთავრობაში. მე პირიქით, ჩემთვის ეს ძალიან ნორმალური პროცესია, როდესაც ასთა სხვადასხვაობა თურმე არსებობდა და არსებობს. ძალიან კარგი და მივესალმები ამას. ამაში სკანდალს ვერ ვხედავ რეალურად. და მეორე
პოლიტიკური მდგენელი, როცა ვლაპარაკობთ, როდესაც იქ არის ქართული მარში, როდესაც იქ არის ლევან ვასაძე თავის წარმომადგენლობით, რომელმაც დღეს მიუძღვნა ბრიფინგი და რეფერენდუმის ჩატარებაც კი მოითხოვა ჰესებთან დაკავშირებით. ხო, რა თქმა უნდა, შერჩევითი ამბავია, ნაწილ პოლიტიკოსებს ეძლევათ ამის საშუალება, ნაწილს არა. როდესაც იქ მოფაშისტო ელემენტები, პირდაპირ ვთქვათ, რაც აკეთებს ეს ძალა ამ ქვეყანაში, ჩვენ ამას ვუყურებთ, არჩევს ვინ შეიძლება მივიდეს აქციაზე და ვინ არ შეიძლება მივიდეს. რა თქმა უნდა, ეს ძალიან აფიო ითქვა ის გამიჯნა იყო მათი მხრიდან ძალადობის და მას შემდეგ რაც ამან გამოიწვია ჩვენი პროტესტი მათ შორის იმ გადაცემაში რომელ გადაცემაც ესე ხო მაგრამ ეს რომ არ ყოფილიყო თქვენ მაინც ხომ სოლიდარული ნაკლებად ხართ ამ პროცესის მიმართ სოლიდარული არა ვარ იმიტომ რომ არა დიახ იმიტომ რომ ეს არის ქვეყანა რომელსაც ჭირდება ეკონომიკური და ეს არის ქვეყანა სადაც ის 80 ჰესი ამ ანტიჰესური კამპანიის გამო რომ არის გაჩერებული და 4 მილიარდის ინვესტიცია დაკარგა ქვეყანამ ეს ამ ქვეყანას ჭირდება მე ვარ პროგრესის და სინათლის მომხრე და არა ჭრაქების და სიბნელის და ეხლა ეს ძალიან კაი ბიჭი შეიძლება რომ მეუბნება რომ ხეობაში წავალ და სამართალს მე თვითონ აღვადგენო რა რიონის ხეობის ავტონომიას მიცხადებს თუ რომელ სამართლის აღსრულებაზე ველაპარაკებ გავაქციოთ ინვესტორები ამ ქვეყნიდან და რაზე ვიყოთ დამოკიდებული რუსეთზე და რუსეთის მიერ მოწოდებულ ელექტროენერგიაზე მე კონკრეტული ფაქტი მოვიყვანე და ამ გადაცემაშიც აუცილებლად უნდა გავიმეორო როდესაც საუბარია იმაზე რომ აზერბაიჯანი თურმე შემოვიდა და დიდ წილს ფლობს აზერბაიჯანი რატომ ფლობს აზერბაიჯანი დიდ წილს იცით იმიტომ რომ ელგრინმა შემოიტანა კონკურენტუნარიანი ფასი და რუსეთის მიერ შემოტანილ ელექტროენერგიის ფასს გაუწია კონკურენცია და რა პროცესი მოყვა ამას რა პროცესი მოყვა და ეკონომიკის მინისტრი ხალხო გიორგი ქობულია გამოვიდა და ღიად დაალობი რომ რუსული ელექტროენერგიის შემოტანის პროცესი საქართველოში ამის მერე აგორდა უამრავი რამე რასაც დღემდე ვითხოვ ყველა იმ ადამიანისგან იქნებ რამე მტკიცებულება გაგქონდეთ რომ უჩა მამაცაშვილია აქ წილში ელგრინთან და აზერბაიჯანულ მიმართულებაზე მხოლოდ ჭორებს ვისმენ და არ ვისმენ კონკრეტულ ფაქტებს ეხლა და რა გამოდის ის რომ რუსული ინტერესები არის მთავარი რუსეთის ინტერესებშია რომ აქ იყოს არ იყოს ესები არ იყოს ენერგო დამოუკიდებლობა ვითარება როცა ხელისუფლებაც ამბობს რომ ეს არის რაღაც რუსული იცი რა ხო ფაქტია ეს ხელისუფლება ამბობს ამას თუ მე ვიტყვი ფაქტია ეს რომ რუსეთის ინტერესებში შედის რომ ეს ქვეყანა იყოს ენერგო დამოკიდებული რუსეთზე და როცა მოუნდება მაშინ ადგება და პოლიტიკურ პროცესებში დღის წესრიგსაც შეგიქმნის და გაგითიშავს იმ დენს და იქნება უამრავი სხვადასხვა ბერკეტი. რა პირველია ეხლა რომ რუსები პატრიოტულ მოტივებზე სპეკულირებენ, ან ეს ადამიანები ეხლა დღეს რაღაცა უმახიანად რომ ველაპარაკებია. ეს დოკუმენტი რომელიც დღეს გამოქვეყნა ამ დოკუმენტში არის თუ არა თქვენთვის კითხვის ნიშანი, იმიტომ რომ დოკუმენტი კითხვებზე აგებული, მათ შორის რომელიც ძალიან კარგი ძალიან კარგი ცოდნა მაქსიმალურად ეს თქვა გათვალისწინება უარყოფითი შედეგები. მომხრე მე არ მომწონს რომ ენკა მხოლოდ ეხლა დაიწყო ამ პროცესზე საჯაროდ საუბარი. რა თქმა უნდა, ეს არის კარგი ხალხო, რომ თუ ამ ხელისუფლების პირობებში ვიღაცას აქვს იმის გამბედაობა და უნარი, რომ ხელისუფლების მიერ დადებული ხელშეკრულება გააკრიტიკოს და ეს იყო იუსტიციის სამინისტრო, რომელმაც ეს დასკვნა დაწერა. რატომ არის ეს სკანდალი და სენსაცია? რა, ჩრდილოეთ კორეაში ცხოვრობთ, რომ ყველა ერთადზე უნდა ვიყოთ? და ფინანსებთან დაკავშირებით მინდა აუცილებლად თქვა ეს და დავსვა ეს კითხვები, რომელიც ლეგიტიმურად არსებობს. ჩვენ დავბერდით ამ ქვეყანაში პარლამენტისგან განსხვავებით იმ 9 და ამ 9 წელს პროტესტი გქონდა და გვექნება და მათ შორის წუხვა რომ ამ ადამიანებისთვის ამ 9 წლის ქართული ოცნების მმართველობის პირობებში არც ერთი თემა არ აღმოჩნდა ისეთი რომელიც მათ ყურადღებას მიიპყრობდა დაწყებული შვილმოკლული მამებით და ლევან ლორთქიფანიძე იყო ავანგარდში ხალხო როდესაც ჩვენ აქციებს ვაწყობდით ჩვენი ლანძღვაგინების და მართლა ლევანი იყო წინა ხელისუფლების დროს ავანგარდში ასევე პროტესტის მახსოვს მე იმ წლებიდან მოდით ვარლამ გოლეთიანს მოусმინოთ და ეს არის ზვირად ღირებული აქცია და რატომ ხო აი ვარლამი როცა კი ბატონო მოდით ვარლამ გოლეთიანის გამოსვლას მოусმინოთ და შემდეგ ლევანსაც დაუბრუნდებით დაქირავებული იყოს ხალხის ნების აღსრულებელი თუ ის ამას არ გააკეთებს ბუნებრივია დღევანდელი დღეც ემსახურება იმას ეს გამაფრთხილებელი პიკეტირება ამ მონაკვეთის რომ ჩვენ არ გავჩერდებით და ხვალ როდესაც 4 საათის შემდეგ მივმართავთ რესპუბლიკის მოედანზე აქ მოსულ საზოგადოებას და კიდევ ერთხელ დეტალურად აუხსნით ჩვენი ბრძოლის სულიწყვეტებას და საკითხის ისტორიას გავაცნობთ კიდევ უფრო მეტ ადამიანს ჩვენ დავიძრებით ამის შემდეგ რიონის ხეობაში და ჩვენვე გავხდებით მშვიდობიანად აღსრულებელი კანონის ეს არის უმნიშვნელოვანესი ჩვენ მშვიდობიანად აღვასრულებთ კანონს
და ამით საბოლოოდ დავარტყამთ ბეჭედს იმაზე, თუ რა არის ჩვენი мотиваცია ამ პროცესში, რომ ჩვენ ვართ ორიენტირებული ხალხი საქმის კეთებაზე, ჩვენ ვართ ორიენტირებული ადამიანები, რომ დავიცვათ ჩვენი სახელმწიფო ინტერესი და ჩვენი საერთო ინტერესი და ამ საერთო ინტერესის დაცვით შევქმნათ თითოეული ჩვენთაგანის პირადი კეთილდღეობა. სხვაგვარად წარმოუდგენელია, მეგობრებო, თუ ჩვენ არ ვიზრუნებთ ერთმანეთზე, რომ თითოეული ჩვენთაგანი, თითოეული ინდივიდი იყოს ბედნიერი ამ ქვეყანაში. ბედნიერება იქნება ერთმანეთზე ზრუნვით და ეს უნდა უზრუნველყოთ ეს პროცესი თითოეულმა ჩვენთაგანმა. ხვალ ჩვენ გავხდებით კანონის მშვიდობიანად აღსრულებელი. დავიძრებით რესპუბლიკის მოედნიდან კოლონით რიონის ხეობაში და უკვე აღკვეთავთ იქ იმ პროცესი იქამდე, ვიდრე კომპანია ეკარდატოებს რიონის ხეობას. ვიდრე კომპანია ეკარდატოებს რიონის ხეობას და ვიდრე არ მივახცეთ უმნიშვნელოვანეს მოთხოვნას, მორატორიუმს, სადაც თითოეული ჩვენთაგანი ჩავერთვებით განხილვის პროცესში და დავსახავთ განვითარების გზას, მათ შორის ენერგოსექტორში და კიდევ სხვა მიმართულებით. ხედავთ რა ხდება, რა პრობლემები აქვს დღეს ჩვენს თანამებრძოლებს. ჭიათურაში ქალებმა მოიკენეს პირი და ერი ამაზე დუმს. ეს არის დანაშაული. არ შეიძლება ამაზე სოლიდარული არ იყო თითოეული ჩვენთაგანი. ჩვენ უნდა გავხდეთ ყველა იმ პრობლემის სადარაჯოზე, რომელიც აწუხებს ჩვენ მოსახლეობას და არ ვისაუბროთ ლოზუნგებით, რომლითაც გვესაუბრებიან ჩვენ ბოლო 30 წლის განმავლობაში და არ კეთდება საქმე. ვერ გავდივართ იმ ოჯადოებული წლიდან, რაზეც ბრუნავთ ბოლო 30 წელია. ამიტომ დღეს დგება საკითხი ესე, ან ვერთვებით თითოეული ჩვენთაგანი ამ და სხვა პრობლემების მოგვარებაში, ან ვაგრძელებთ იმ კოლონიალურ ყოფაში ცხოვრებას, რაშიც დღეს ვართ და რაც ჩვენ არც ერთ ჩვენთაგანს ეს არ გვინდა. ეს ყველაფერი არის თავსმოხვეული, ამიტომ ჩვენ დავდეგით ამ პროცესის გაჩნობიერების ეტაპზე და ჩვენ ამ ბრძოლას მივიყვანთ ბოლომდე. მადლობა მეგობრებო, მოგმართავენ სიტყვით გამოსვლები. მოდით ახლა ლევან ლორთქიფანიძესთან გადავინაცვლებ. ლევან, გესმით ჩემი ხმა? ლევან, იყო რამდენიმე შეკითხვა, მუდმივად არის კითხვები. სხვათა შორის აქციის მონაწილეები თავადაც ხას უსვამენ დაფინანსების თემას, რომ ეს არის შემოწირულობა. ასევე მათ შორის ამ სტუდიაში ისმოდა მესიჯები არის ასეთი, რომ ეს ნიშნავს, რომ ჰესი არ გვინდა და ჭრაქი გვინდა და რომ ეს რაღაც სინათლის და სიბნელის დაპირისპირებას ვადევნებთ თვალყურს. თქვენი არგუმენტები აი ამ პოზიციის წინააღმდეგ. ოღონდ დამაცდით ხო? რა თქმა უნდა, ლევან, რა თქმა უნდა, იმისთვის ხართ ეთერში, რომ მათ შორის ჩვენზეც კრიტიკული პოზიცია შეგიძლიათ გქონდეთ, არღზეც, თუმცა იმის უფლება, რომ აქ ვინმე რამე იყიდა, ეს რა თქმა უნდა ამის მიღმა ათორებ. შეგიძლიათ მეც გამაკრიტიკოთ თავისუფლად. მაგაზე ვერ შევთანხმდებით, დიანა. მაგაზე ვერ შევ. კი ბატონო, გისმენთ. შეგიძლიათ გამაკრიტიკოთ მეც, გისმენთ. დიახ. თქვენთან იცით მე როგორი დამოკიდებულება მაქვს თქვენი დავი. მოდით ახლა მე ვიტყვი რას ვემხრობით ჩვენ. პირველი მითი, რომელსაც ავრცელებენ ქართველი მწვანეების და გარემოსდამცველების მიმართულებით, არის ის, რომ ჩვენ ვამბობთ არაჰესებს და გვინდა რომ საერთოდ არც ერთი ჰესი არ აჩენდეს და ჩაბნელდეს ქვეყანა. ეს არის ტყუილი. ჩვენ ვამბობთ, რომ უნდა შემუშავდეს, როგორც ხდება დასავლეთ ევროპულ ქვეყნებში, ქვეყნის ეკონომიკური განვითარების სტრატეგია და ამ სტრატეგიის მიხედვით საქართველოში აშენდეს ჰესები ბალანსის დაცვით სოციალურ, ეკონომიკურ და ეკოლოგიურ ფაქტორებს შორის. ესაა დასავლური პრინციპი და ამას ვემხრობთ, ხო? გარდა ამისა, ჩვენი ენერგოუსაფრთხოების მოპოვება რითი არის შეცვლილებული, იცით?
იგივე რუსეთის მიერ ნაყიდი რო არის ჩვენი ჰესების უდიდესი ნაწილი საქართველოში და ამორტიზებულ მდგომარეობაშია და იმ ელექტროენერგიას ვერ გამოიმუშავებს, რამდენსაც უნდა გამოიმუშავებდეს ხოლმე მოდერნიზაციის შემთხვევაში, ჩვენ ვითხოვთ უკვე არსებული და უკვე არშენებული ჰესების მოდერნიზაციას. ამორტიზებული არის ჩვენი ელექტროგადაცემი ხაზები და ელექტროენერგიის გადაცემის დროს იკარგება უამრავი დენი. მათი მოდერნიზაციაც იწვევს დამატებითი ელექტროენერგიის გაჩენას ჩვენს ქვეყანაში და დამატებით ენერგო დამოუკიდებლობას და ენერგო უსაფრთხოებას ქმნის ჩვენთვის. გარდა ამისა, ქარის სადგურები, რომლებიც ერთი არსებობს საქართველოში და ბრწყინვალედ მუშაობს, არაჩვეულებრივი გამომუშავება აქვს. აი ისეთი სადგურების აშენებას ვითხოვთ ჩვენ. გარდა ამისა, ვითხოვთ ენერგო ეფექტურობის პრინციპების დაცვას ქვეყანაში, რომ სახლის გათბობის დროს თუ სხვა საწარმოო პროცესების დროს ელექტროენერგია დაიზოგოს და ჩვენ არ დაგჭირდეს ტერიტორიების დატბორვა და ასე შემდეგ. ლევან, 90 ზოგადად საუბარია. ესენი გთავაზობენ იმ სტანდარტს, რომელიც არსებობს მართლა ჩამორჩენილ, ასე ვთქვათ, საზოგადოებებში და არსებობს იმ ქვეყნებში, რომელთაც არაფრად არ აგდებენ, ფეხქვეშ თელავენ, ჩაგრავენ და ართმევენ თავიანთ რესურსების გაკონტროლების საშუალებას. ამაშია საქმე და ამათ ჩვენს ოპონენტებს უნდათ რომ დაამახინჯონ ხედვა, თითქოს რუსეთზე გვინდა რომ ქვეყანა იყოს დამოკიდებული 80% ელექტროენერგიისა ჩვენ ვაწარმოებთ. ჩვენს ქვეყანაში რასაც მოვიხმართ. ყველაზე მეტად დამოუკიდებელია ეს სფერო ჩვენს ქვეყანაში და ხორბალი შემოგვაქვს რუსეთიდან, უამრავი სასოფლო-სამეურნეო პროდუქცია შემოგვაქვს რუსეთიდან, უამრავი რამით ვართ რუსეთზე დამოკიდებული და იმ სხვა სფეროებზე ხმას არ იღებენ. იმ სფეროებში რუსეთიდან გათავისუფლებას არ ცდილობენ და მაინც და მაინც სადაც გაჯერებულია ჩვენი ბაზარი ადგილზე ნაწარმოები ელექტროენერგიით, აი იმ ბაზარზე უილი ხარ ჩვენ თავიდან ბოლომდე. იყვები არ არის მასე, არ არის, არა გვაქვს ჩვენ ადგილობრივი ელექტროენერგია საქმეების შემოგვაქვს გაზეთში, რომელსაც ტუალეტშიც არ ჩამოკიდეს. ხო, ახლა რა ვქნა ის მინდა ავადმყოფი რუსეთულე რაღაცა კონცესია შეურაცხყოფი იტყობა. იტყუები, არა, უკაცრავად იტყუები და არ მოგცემ საშუალებას რომ მოიტყუო, არ მოგცემ საშუალებას საერთოდ არ მაინტერესებს ვიღაცა რუსეთულე ფოფხაზი შნირი, ჩემზე რას ლაპარაკობ, ჩემთვის არის მედია საშუალება რეპორტიორი და ჩემთვის არ არის. უკაცრავად რა, ვიცი საიდანაც იმართები და ვიცი რა კომპრომატებით ხარ გამოჭერილი. გაჩვენდი, მე მინდა არგუმენტები. არავის არ ეშინია. ხო, არგუმენტებით მინდა რომ ელაპარაკო და იტყუები არ არის მასე. არგუმენტებით ვინ ისაუბრა? იტყუები და აგიხსნი რატომ იტყუები? ჩვენ შემოგვაქვს ელექტროენერგია რუსეთიდან, ჩვენ შემოგვაქვს ელექტროენერგია აზერბაიჯანიდან, გვაქვს საშუალება რომ შემოვიდანო თურქეთიდან და ძალიან მცირე არის სომხეთის. რა შეიძლება? არ იცი ეს სფერო დემაგოგობ, რა შეიძლება ქარის ენერგიას არ ოსმაში ვერ ელაპარაკებს ქარის ენერგიას გაცალოთ ერთმანეთს თუ უნდა ერთმანეთთან ქარის ენერგიას რაც შეეხება ქარის ენერგიას ჩვენი ენერგოსისტემა საერთოდ ვერ იღებს რატო ლაპარაკობს? ამწუთას არ თქვა რომ ქარის ენერგიაო ერთი წუთით რა ერთი ქარის ენერგიაზე ქარის ენერგია ჩვენი ენერგოსისტემა საერთოდ არ იღებს ამიტომ ხართ ხაჯი და არ იცი ეს სფერო და ხართ დემაგოგი ჩვეულებრივი იტყვები მე გელაპარაკები ფაქტები და რაც შეეხება მზის ენერგიას მზის ენერგია არის ძალიან ძვირი მას ჭირდება ასეულობით ჰექტარი რომ ეს ბატარეები იყოს განლაგებული ხო და ამიტომ და ნიადასრულიად აკციაზე გადავინაცვლოთ იტყვები ჩვეულებრივი დემაგოგი ხარ მატყუარა ჩვეულებრივი რუსული მესიჯ ბოქსი და არ მაინტერესებს ქარის ენერგიაზე ერთი ავტომობილის ჩვენი ეს აქცია უწყო რეჟიმში შუქდება როგორც სინიუსზე ისე ქრონიკა პლუსში და ჩემი პოზიცია იმ მედია საშუალებაზე არ აისახება რომელიც ამ აქციას აშუქებს ეს არის სხვაობა რა შეეხება ხო დიახ გვაინტერესებს ვანგასიძაშვილები იმიტომაა კარგად საქმე მოდი აქციას მოვისმინოთ ცოტა ხნით რუსული ნარატივი ცოტა ხნით და ერთმანეთის შეურაცხყოფის მიღმა მე ვეღარ დავამჯერებ ამ დისკუსიას მე დამოუკიდებელ ქვეყანაში დავიბადე და დამოუკიდებელ ქვეყანაში კი არ დაიბადე დამოუკიდებელ ქვეყანაში კი არა საით მინდა ქვეყანა წავიდე
საიდ გინდა უსამართლობას ხმა მეტი ამ ქვეყანაში არაფერი არ გინდა მოდი ცოტა ხნით გადავიდეთ პროექტის ცხოვრებები გეცდება აქციაზე ბოლო რაგულინგები ადამიანებს დაგავიწყდა თქვენი დრო დათვლილია ჩემი დღე არა თქვენი დღეა დათვლილი მადლობა მანეს არიცის ბატონო ცოტა ხანი მოუსმინოთ და შემდეგ გაგრძელების საშუალება მრავალეროვანი ქალაქია და შეიძლება და ვიცი დაწუნებული ვარ აქ სხვა რელიგიის წარმომადგენლებით ზანდებიან რადგან მათთვისაც ისე ძვირფასია ქართული მიწა როგორც ჩვენთვის მე ჩემი ჯურისტარებით არ შევხვდი მას უხერხულობას ეს არის მაგალითი მათთვის ვისაც პრინციპულად უნდა რომ რაღაც განმასხვავებელი ნიშანი ატაროს და ამით განსხვავებულად წარმოაჩინოს მისი თავი ძალიან გთხოვთ ყველამ ერთმანეთს პატივი ვისწავლოთ ერთმანეთის შეგუება ერთმანეთის სიყვარული და ამის შემდეგ გვექნება ისეთი ქვეყანა როგორცაც ჩვენ ვოცნებობთ მაშინ დაგვიბრუნდება ჩვენი ემიგრანტებიც და ერთად უნდა დავალაგოთ ჩვენი ქვეყანა ვერავინ ვერ დაგვილაგებს ჩვენს სახლს და ჩვენს ოჯახს ჩვენ ავართ ჩვენი ქვეყნის პატრონი ბატონი და ასე უნდა დარჩეს ბოლომდე და ეს ყოველ ჩვენგანზე არის დამოკიდებული გადავხედოთ ერთმანეთს და ნუ გამოვიკითხავთ ვინ რომელი პარტიის წევრია ვინ რელიგიის წარმომადგენელია და ვირას ფიქრობს უბრალოდ ერთმანეთში დაინახეთ ადამიანი რომელიც თქვენ ძალიან გჭირდებათ რომ დაიცვათ თქვენი საარსებო გარემო თქვენი მიწა და თქვენი ოჯახი გვიყვარდეს ერთმანეთი გაუმარჯოს დამოუკიდებელ საქართველოს გაუმარჯოს ჩვენ თავისუფლებას მადლობთ მიყვარხართ ყოველი თქვენგანი მეგობრებო დღევანდელ დღეს ჩვენ ვრჩებით აქ ამ ადგილზე გადაიკეტება ეს ორმხრივი მოძრაობა ორივე მხარეზე გზა და ეს იქნება გამოფრთხილებელი ხელისუფლებისთვის თუ ის არ დააკმაყოფილებს ჩვენ მოთხოვნებს ჩვენ უკვე ხვალ დავიძრებით ლიონის ხეობაში 4 საათის შემდეგ როცა ამ შემთხვევაში რესპუბლიკის მოედანზე გადავინაცვლებ და მიმართოთ იქ შეკრებულ საზოგადოებას ლიონის ხეობაში დაძვრა არავის ეგონოს რომ იქნება უკან გადადგმული ნაბიჯი ჩვენ მივდივართ ბრძოლის წინა ხაზზე და იქ დასრულდება ყველაფერი და კიდევ ერთხელ მოუწოდებთ ხელისუფლებას იყოს ადეკვატური და გაითვალისწინოს სამართლიანი და არგუმენტირებული მოთხოვნა მთელი საზოგადოების და ნუ შეიყვანს ამ პროცესებს კიდევ უფრო მეტად ჩიხში საიდანაც გამოსვლა შეიძლება ყველასთვის უფრო რთული აღმოჩნდეს საბოლოო ჯამში ამიტომ თუ ჩვენი მოთხოვნები არ იქნება შესრულებული ხვალამდე ჩვენ კიდევ ერთხელ ვამბობთ დავიძრებით რიონის ხეობაში და მოვახდენთ ორივე მხრიდან ხეობის ბლოკირებას და ვერავინ ვერ შევა და გამოვა იქ და მას უზრუნველყოფ ჩვენ შეგნებულად მეგობრებო ეს არ გავაკეთეთ აქამდე რომ ყველანაირი გზა ამოგვეწურა რომ სათქმელი აღარ ყოფილიყო არავისგან რომ ჩვენ რაღაც ცდილობებში დავაკელით და რაღაც დესტრუქციისკენ გადავდგით ნაბიჯი დესტრუქციისკენ ჩვენ არასოდეს არ წავალთ მათ შორის არც რიონის ხეობაში დაბრუნების შემდეგ მაგრამ ჩვენი გვიქნებით იმდენი რამდენიც საჭიროა ხეობის ბლოკირებისთვის და არ მივცემთ არავის საშუალებას რომ წარყვნას იქაურობა და შელახოს ჩვენი სახელმწიფოებრივი და ჩვენი საერთო ინტერესები. ამიტომ აპრიელ და ხაზგასმით გვინდა ვთქვათ, ამოიწურა ყველანაირი შესაძლებლობა იმისა და სივრცე, რომ ვისაუბროთ დღეშვენ იმაზე, სწორად მიმდინარეობს იქ ის პროცესი თუ არ მიმდინარეობს. აბსოლუტურად კანონდარღვევით, ღირსების შემლახველად ხდება იქ ის, რაც ხდება, ამიტომ თითოეული ჩვენთაგანი
უნდა ვიყოთ პასუხისმგებელი ამ პროცესზე და ხვალ თუ ხვალამდე არ იქნეს ეს ყველაფერი შესრულებული და ჩვენი მოთხოვნებით აკმაყოფილებული, ჩვენ უნდა გავხდეთ გარანტორი კანონის აღსრულების ამ ქვეყანაში მშვიდობიანი ფორმით. თან დავასრულებ ახლა ჩვენ საუბარს, ჩვენ მოვისმინეთ, რომ ისინი დღეს დარჩებიან ფილარმონიასთან, ხვალიდან იწყება ხეობის ორივე მხრიდან ბლოკირება. ზე სახიფათო განცხადება, რამაც საბოლოოდ გამოაჩინა ამ აქციის მიზანი, რას ნიშნავს კანონს აღვასრულებ მე ვინ არის ვარლამ გოლეთიანი, რომ ქვეყანაში მეუბნება რომ კანონს აღასრულებს და რიონის ხეობის ავტონომიასაც ხადებს, რომ ბლოკირებას გააკეთებს, სამოქალაქო ომის ზღვარზე გვაყენებს რეალურად ქვეყანას და ეს არის რუსული თამაში, სწორედ ამიტომ ვამბობ რომ ეს არის ყველაფერი რუსეთის მიერ მართული. რატომ? იმიტომ რომ ჩვენ აღარც ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებზე ვლაპარაკობთ, აღარც ვადამდელ არჩევნებზე ვლაპარაკობთ, არც ოცნების პასუხისმგებლობაზე ვლაპარაკობთ, არც პოლიტიკურ პროცესზე აღარ ვლაპარაკობთ და რაზე ვლაპარაკობთ? სამოქალაქო ომზე? რას ნიშნავს ხეობის ბლოკირება ორივე მხრიდან? რას ნიშნავს ხალხო? რას ნიშნავს? ასე იწყებოდა 90-იანებიც. და რა უნდა ვქნათ ახლა გარანტია ვარ კანონის აღსრულებისა, კანონის აღსრულება რა არის? ინვესტორი უნდა გააქციოთ ქვეყნიდან და ეს არის ნორმალური და ეს არის ქართული საქმე? ამას ეძახით ქართულ საქმეს? და დედაქალაქში, ან თბილისში რა მართლა აღარ ვიცი უკვე. რა მოთხოვნები? ეს რაღაცა პიკეტირებები და ქუჩების გადაკეტვები რისთვის ხდება, რომ ნათელად ურნავა უნდა გადააყენონ თანამდებობიდან და არ გადააყენეს? ხელისუფლების პასუხისმგებლობაზე რამე ისმის? რამე ისმის? არ ისმის, არა და ძალიან მძიმე სიტუაცია, ურთულესი და უმძიმესი. სულ მაინტერესებდა რა შეიძლება და ყოფილიყო ფინალი. რატომ ჩამოვიდა ეს ჯგუფი დედაქალაქში და რატომ ეს მასშტაბური რაღაცები რატო გააკეთეს? აი ამიტომ, რომ თურმე იქ ხეობაში უნდა გამოაცხადონ ავტონომია, უნდა პიკეტირება მოახდინონ, ჩაკეტონ ინვესტორი და აშენებული დაანგრიონ. მადლობა, ძალიან დიდი მადლობა. რევის გზა და არ არის ეს შენების გზა. არ არის ეს ქვეყნის მომავლის გზა. დაფიქრდით, სანამ ჯერ კიდევ დროა. ძალიან დიდი მადლობა, ელისო კილაძე იყო ჩვენი სტუმარი, ასევე ვისმენდით ლევან ლოსკიფანჯის პოზიციას და კიდევ რამდენიმე წამით მოვისმინოთ რაიმე საინტერესოს ხომ არ ამბობს ვარლამ გოლეთიანი და იდა ბახტურიძე იქნება ჩვენი შემდეგი სტუმარი. არა მეგობრებო, ქართველზე ხელს არასოდეს არ აწევს. ეს ერთხელ და სამუდამოდ უნდა დამთავრდეს. ჩვენ მორალის ელით უნდა ვეურთიერთოთ ერთმანეთს. მორალი უნდა იყოს განსაზღვრელი ჩვენი ურთიერთობისა და ყველამ უნდა თავის სივრციდან იგზნოს ვალდებულად თავი, რომ არ გააკეთოს ისეთი რამ, რაც დააზიანებს ჩვენს საერთო ინტერესს და სახელმწიფო ინტერესს. ამიტომ, როცა თუ ჩვენი მოთხოვნა ხვალამდე არ იქნება შესრულებული და ჩვენ მოგვიწევს, რომ დავიცვათ ხეობისკენ და ჩავდგეთ იქ მშვიდობიანად, ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა ჩვენზე არ უნდა აწიოს ხელი ძალოვანმა სტრუქტურებმა. იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვამბობ, მორალურად ისინი არიან ამ შემთხვევაში გამოიტრალებული და მათ ამის უფლება არ აქვთ. თუ ისინი ჩვენზე ხელს აწევენ, ჩვენ დავიჩვენებთ იმ მიწაზე და ასე დავხვდებით ამას და ვეთქვით მას, როგორც ქართველს, რომ ჩვენ ერთმანეთს არ უნდა ავწიოთ ხელი, იმიტომ რომ ჩვენ ვიცავთ ერთმანეთის ინტერესს. არ გვაქვს ჩვენი მიფუფუნება, ჩვენ არ ვართ იმდენი, ეს არ არის მორალურად სწორი, რომ ერთმანეთს ვეუბნოთ ამ ქვეყანაში. ჩვენ უნდა გავერთიანდეთ საერთო ინტერესებისთვის და უნდა გადავზრუნოთ პირადი ეკო თვითონმა ჩვენთაგანმა და რაც უნდა პირადი ტკივილები გქონდეს. უნდა გადავდოთ გვერდით და ვიბრძოლოთ საერთოსთვის, რომელიც მოგვიგვარეს მათ შორის ჩვენს პირად ტკივილებსაც შემდეგ. გთხოვთ რომ უფრო ვრცელი სურათით და უფრო დიდი თვალსაჩინით შევხედოთ იმ საკითხს და იმ პრობლემებს, რის წინაშეც ახლა ჩვენ დგავართ. თუ ჩვენ ამას ასე დავაკერებთ ამ საკითხებს, ძალიან მოკლედ ეს არის ახლა ჩვენ იდა ბახტურიძეს ჩავთავთ პირდაპირ ეთერში. იდას მივესალმები, მე თვალს ვადევნებ თქვენ სოციალურ ქსელში თქვენს აქტივობას, თქვენ სოლიდარული ხართ ამ პროტესტის შინაარსის მიმართ, რა შთაბეჭდილება გაქვთ ფორმებზე, მათი მხრიდან დაანონსებულია ხვალ რიონის ხეობის ბლოკირება ორივე მხრიდან, თუ ხელისუფლება ხვალამდე არ გაიგონებს ჩვენს ხმას და ჩვენს მოთხოვნებს, არ დააკმაყოფილებს, ეს იყო მათი განცხადება. მოგესალმებით. ხო, მე სოლიდარული ვარ და მხარს ვუჭერ დასაწყისიდანვე ამ პროტესტს და რამდენიმე მიზეზის გამო. ერთია, რომ მნიშვნელოვანია, რომ
ხელისუფლება ითვალისწინებდეს იმ ადამიანების აზრს და წუხილებს, სადაც ხდება აი ასეთი მასშტაბური პროექტის განხორციელება, რაც მათ საცხოვრის პირობებს ცვლის და მოცემულობას და მეორე როგორც საქართველოს მოქალაქე, რომლისთვისაც არსებობს კითხვები იმ ქვეყანაში, სადაც ცხოვრობ, იცვლება ეკოლოგიური, შეიცვალოს ასეთი მასშტაბური პროექტის პირობებში ეკოლოგიური მოცემულობა. ამიტომ ლეგიტიმურია ის კითხვები, რასაც ეს ადამიანები სვამენ, თოებია, ელოდებიან პასუხს. და ეს პასუხები არ არსებობს. არ არის საუბარი იმაზე, ვინ ჰესები, ზოგადად ჰესების ეწინააღმდეგება ვინმე თუ არა. არა, ჩვენ ვსაუბრობთ კონკრეტულად ამ პროექტზე და ეს ადამიანებიც საუბრობენ ამ პროექტზე. ბატონო, თქვენ საუბრობთ პერსონალურად ამ კონკრეტულ პროექტზე, იმ კითხვებზე, რომელიც ამ კონკრეტულ პროექტს ახლავს და იმ კომუნიკაციის ნაკლებობაზე, რომელიც აღმოჩნდა, რომ თურმე დასკვნის სახით ყოფილა ბევრი კითხვა და რომელზეც პასუხი არ არის გაცემული კომპანიის მხრიდან. ამას ითხოვენ ეს ადამიანები და ტყუილად ცდილობს ზოგიერთი ადამიანი და პოლიტიკოსებიც, რომ ამ ადამიანებს მიაწებონ თითქოს რაღაცა ზოგადად არაჰესებს კამპანია, ან ასე შემდეგ არის ეს მოძრაობა. მე არ მომისმენია, ყურადღებით ვუსმენ, შეიძლება მათზე უფრო ყურადღებით, იმიტომ რომ მაინტერესებს ამ ადამიანების მოსაზრებები კონკრეტულად მოთხოვნების შესახებ და მე არც ერთხელ არ მომისმენია ორგანიზატორების მხრიდან, რომ ისინი ზოგადად ჰესების წინააღმდეგი არიან. ისინი საუბრობენ ამ კონკრეტულ შემთხვევაში ამ კონკრეტულ პროექტზე და ასევე იმ ცდილობები მედიის ასევე და ძალიან კრიტიკული ვარ ასევე მედიის მიმართ, რომლებიც რაღაცა სხვადასხვა ამბებზე ეკითხებიან აზრს პოლიტიკურ ამბებზე ამ ადამიანებს არ არის საინტერესო ჩემთვის და რა ვიცი ხა დედა უყვარს თუ მამა ტიპის კითხვები ვარლამ გოლეთიანს არ არის საინტერესო, როცა კონკრეტული მიზნით არიან კონკრეტული წუხლები აქვთ ამ ადამიანებს კონკრეტულ პროექტზე. ამიტომ ძალიან გთხოვთ ყველას, ცდილობთ ასევე მედიაც, რომ რაღაცა ისეთი აბსურდული კითხვები დასვათ ამ ადამიანებს. არ არის ის პოლიტოლოგი, არ არის ის რაღაცა, არ აქვს პრეტენზია პოლიტიკოსობაზე. ჯერ ყოველ შემთხვევაში ამაზე პრეტენზია არ განუცხადებია და მის მოსაზრებები. გოლეთიანი, ჩემი სტუმარი, მე არ მახსენდება მსგავსი ტიპის კითხვა მასთან. თქვენს მისამართით ორიგინალური მედიას იყო სამეფო კარის თამაშების გმირს რომ გავს ეს მესმის, მაგრამ მე თქვენზე არ ვსაუბრობ ამ შემთხვევაში ნამდვილად. მე მახსენდება რამდენიმე ეთერი, მათ შორის თქვენი ტელევიზია, რომელიც აბსოლუტურად არ იყო ნამდვილად დაბალანსებული და ძალიან გულდასაწყვეტია. როდესაც ერთია, რომ შეიძლება კრიტიკული კითხვები გქონდეს, რა თქმა უნდა, მაგრამ აცდებოდეს ეს ყოველგვარი მეც და სხვა ეთერებშიც არ გამოგვდის, შეიძლება ყოველთვის გსურს, მაგრამ ზოგჯერ ისე ხდება, რომ არ არის დაახლოება მაგალითად ხედავს სამწუხაროდ შეშტომას დარჩეს დაბეჭდილება, რომ სხვა მხრივ არ არის დაუბალანსებელი, იმიტომ რომ თქვენ და ლევან ლორთქიფანიძე დაახლოებით ერთ პოზიციაზე იყავით ელისო სხვაზე, ასე რომ ხშირად ან ისე ხდება, ან ასე და ეს გაგვიგეთ. არა, ამაზე ნუ შევალთ კამაში, თქვენს დარწმუნებული ვარ, ძალიან სამართლიანი ადამიანი ხართ, თუ გადაავლებთ მედიას, დაინახავთ მედიას რა ყველანაირად შეგვიძლია ანალიზი გავუკეთოთ, რა შინაარსი ვრცელდება მათზე და რა ტიპის კითხვები ისმის, ხო? სრულად არარელევანტური. ყოველ შემთხვევაში იმ ადამიანების მისამართით, რომლებსაც არ აქვთ პასუხები და არც უნდა გქონდეთ ზოგად პოლიტიკურ რაღაცა მათი პირადი მოსაზრებები მათია და ჩვენ დავინტერესდეთ მხოლოდ და მხოლოდ იმ საკითხით, რომლისთვისაც იბრძვიან ეს ადამიანები. დანარჩენი მათი პოლიტიკური სიმპათიები, ანტიპათიები, რა ვიცი, რელიგიური მრწამსი და ასე შემდეგ, ეს მათი პირადი მოსაზრება, დავუტოვოთ მათ, არ გვაინტერესებს, მე არ მაინტერესებს პირადად და შევხედოთ იმ საკითხს, რომლისთვისაც დგანან ეს ადამიანები. ამიტომ მე ამას ვუჭერ მხარს, მეც მაქვს, მე არ ვარ ექსპერტი, არ ვიბრალებ ამას. უბრალოდ მათ მიერ გაჟღერებული კითხვები არის ჩემთვის ლეგიტიმური და არ შეიძლება ინვესტორი რაღაცა ღმერთად წარმოვიდგინოთ და ოპოზიციისგანაც მიკვირს, როდესაც სულ აქვთ კითხვები ნებისმიერ პროექტთან დაკავშირებით, ხელისუფლებას არასოდეს ენდობიან, სულ აქვთ ეჭვები, რომ არის კორუფციული გარიგებები, მაინც და მაინც ეს პროექტი აღმოჩნდა, რომელზეც არანაირი კითხვა ოპოზიციას არ გააჩნია, პოლიტიკურ ელიტას არ გააჩნია და მათთან დაახლოებულ ჯგუფებსაც არ გააჩნია. როგორ მოხდა ისე, რომ აი ეს პროექტია ერთადერთი, სადაც თურმე არც ბიზინა ივანიშვილის ინტერესები აღარ არსებობს.
არც მისი გავლენები აღარ არსებობს, არც ინვესტორების თავგასულობა აღარ არსებობს ამ ქვეყანაში და ყველაფერი რიგზია. ჩაიხედონ და როგორ შეიძლება რომ ხალხის ხმით არ დაინტერესდეს პოლიტიკოსი და რაღაცა ესე ემიჯნებოდეს, იქნება სულაც რა გულის ტკივილები აქვს. დასწნენ და შეხვდნენ ამ ადამიანებს ოდესმე, ან რაღაცა მოსმენულ ყურმოყრილ ამბებს რომ ყვებიან თითქოს ვიღაცა რაღაცა ჰესების წინააღმდეგი ასე შემდეგ. ამ ადამიანებს რომელიმე შეხვდა და დაელაპარაკა, რომელიმე უფრო მეტი მოისმინა ამ ადამიანების შესახებ. ერთია რომ რაღაცა კრიტიკული მოსაზრებები ქონდეს და მეორეა რომ ესე რაღაცნაირად განზედგებოდე ხალხისგან და პრეტენზია გქონდეს რომ ოქტომბერში არჩევნები გინდა რომ მოიგო. ხალხისგან ძალიან შორს არიან ეს ადამიანები, ირგვლივ ამდენი პროტესტი, საკითხზე ორიენტირებული პროტესტი ხდება და მე ვერ ვხედავ პოლიტიკოსების მხრიდან საკითხებით დაინტერესებას. ეს არის კონკრეტული საკითხი, რომელზეც აქვს წუხილები ადამიანებს და პოლიტიკოსებს ეს არ აინტერესებს. მარტო შესვლა არ შესვლის და ოქტომბერში რა მოხდება, მხოლოდ ეს საკითხი არის დღის წესრიგში და მე აღარ მაინტერესებს ეს საკითხი მართალი გითხრათ, მაინტერესებს ის გარემო, სადაც ვიცხოვრებ და ის პოლიტიკური, ის ეკონომიკური და ეკოლოგიური და სხვა სოციალური გარემო, სადაც მე მომიწევს ცხოვრება და ამ საკითხებზე დროა რომ გადავიდეთ მსჯელობის სახით და ეს არ მესმის და არც აინტერესებს პოლიტიკოსებს. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა იდა ბახტურიძეს, მე მას დავემშვიდობები. ჩვენი ეთერი კი გრძელდება. ახლა ჩვენ მოვისმენთ ვასილ დაბრუნდაშვილისგან ცენტრალური საინფორმაციო გამოშვების მთავარ აქცენტებზე და მთავარ თემებზე მოკლე მიმოხილვას. საღამოშვიდობისა დიანა, ცენტრალურ გამოშვებამდე ზუსტად 1 საათი რჩება, მანამდე მოკლედ გაგაცნობთ იმ თემებს, რომლებსაც ცვლად ზუსტად 8 საათზე მოგიყვებით. ჩვენი ქვეყანა უმუშევართა მსოფლიო ტოპ 10-ში ამ საგანგაშო მონაცემს შრომის საერთაშორისო ორგანიზაცია აქვეყნებს. დასკვნის მიხედვით ირკვევა, რომ ქვეყანაში ყოველი მე-6 ადამიანი უმუშევარია და შესაბამისად მინიმალური შემოსავალიც კი არ აქვს. ანგარიში ვკითხულობთ, რომ დასაქმების კუთხით უკეთესი ვითარებაა მეზობელ აზერბაიჯანსა და სომხეთში. ხელისუფლება საგანგაშო მონაცემს პანდემიას უკავშირებს, თუმცა ეკონომისტების დაკვირვებით ქვეყანაში უმუშევართა ჯარი მაშინაც იდგა, ვიდრე COVID-19 შემოგვიტევდა. სად წავიდა ოცნების დაპირება სამუშაო ადგილების შექმნაზე და ასობით ახალ ქარხანაზე. ნინი ელიკაშვილი მოგვიყვება ცენტრალურ გამოშვებაში. მესამე დღეა თბილისში პროტესტი არ წყდება. რიონის მცველები ამ წუთებში ფილარმონიასთან იმყოფებიან და ცენტრალური გზა გადაკეტილი აქვთ. პროტესტი იქნება დამოუკიდებლობის დღესაც, რის შემდეგაც რიონის ხეობის მცველები ისევ ხეობაში გადაინაცვლებენ. მასშტაბურ პროტესტს გზაში დაეწია დოკუმენტი, რომელიც ნამახვან ჰესის საქმეს თავდაყირა აყენებს. საუბარია 22 უარყოფით შენიშვნაზე, რომელიც იუსტიციის სამინისტრომ კომპანია ენკასთან გაფორმებულ ხელშეკრულებაში აღმოაჩინა. გასაიდუმლოებული სკანდალური დოკუმენტი მთის ამბებმა გაასაჯაროა. დოკუმენტი ირკვევა, რომ კომპანიის უფლებები მაქსიმალურად დაცულია, ვალდებულებების უმრავლესობა კი საქართველოს მთავრობას ეკისრება. კიდევ რა წერია დოკუმენტში და როგორია პროტესტის მონაწილეთა გეგმები, მირანდა ბაღათურია და რუსუდან დუმბაძე გვერდდებიან ამ თემით ცენტრალურ გამოშვებაში. მოდიდან პარლამენტში ბაია კვიციანი, რომელმაც სახელი მოდის ინდუსტრიით გაითქვა, საკანონმდებლო ორგანოში შესასვლელად ემზადება. კვიციანი კახა კალაძის სოლის უახლოესი მეგობარია და უცნების სიაშიც სწორედ კალაძის პირადი რეკომენდაციით მოხვდა. დიდ პოლიტიკაში წასული დიზაინერი პარლამენტში მარიამ ფრიუშვილს ჩაანაცვლებს. ფრიუშვილი ნათია თურნავას მოადგილედ დაინიშნა. ის ადამიანები კი, ვინც კვიციანს 4 წელი ხელფასი უნდა გადაუხადონ, დიზაინერს საერთოდ არ იცნობენ და ვერ ხვდებიან რა უნდა აკეთოს მან საკანონმდებლო ორგანოში. მოდიდან პოლიტიკაში საბა სორდია გვერდდება ამ თემით 8-ზე. თითქმის 900,000 ლარი რემონტისთვის, თანაც სასტრაფოდ საარჩევნო ადმინისტრაცია საოლქო კომისიებში რემონტს იწყებს. ამისთვის კი ბიუჯეტიდან სოლიდურ თანხას ხარჯავს. თამარ ჟვანიას 10,000 ლარის დახარჯვა კონკურსის გარეშე სურს. მიზეზად თვითმმართველობის მოახლოებულ არჩევნებს ასახელებს. არა და ჯერ კიდევ 4 წლის წინ ვიცოდით, რომ 2021 წლის ოქტომბერში თვითმმართველობის არჩევნები ჩატარდებოდა. ცესკო არ არის ერთადერთი უწყება, რომელიც ხელშეკრულებებს პირდაპირ წესით აფორმებს და ბიუჯეტის ფულს სასტრაფო წესით ხარჯავს. რა პასუხი აქვს ჟვანიას უწყებას? 8-ზე ლიკა ჯანყარაშვილი გვეტყვის.
და კიდევ ერთი თემა სისხლიანი გარჩევა ნათესავებს შორის მამიდაშვილმა ბიძაშვილს დანით-ხელი გამოჭრა. დასახიჩრებული ცხედარი კი სოფლის ორღობეში მიატოვა. შემთხვევა მარნეულში კომენდანტის საათის დროს მოხდა. არსებული ინფორმაციით დაპირისპირება ნათესავებს შორის დაბადების დღის სუფრაზე დაიწყო და ტრაგედიით დასრულდა. მკლავობიდან 1 საათში კი 36 წლის კაცი ბიძასთან სახლში მიბრუნდა და დანაშაული აღიარა. ამის შემდეგ მან ბიძას უთხრა, რომ 23 წლის ბიჭი მოუკლა. ბრალდებული 36 წლის კაცი პოლიციამ უკვე დააკავა, მის სახლს კი სამართალდამცველები იცავენ. მოკლულის ოჯახის წევრებმა დაკავებული სახლის გადაწვა სცადეს. რა გახდა შურისძიების მოტივი? ნანუკა ქაჯაია გვეთქვის 8-ზე. ეს მოკლედ ერთმანეთს კი შევხვდებით ზუსტად 56 წუთში და ტრადიციულად ჩემთან ერთად იქნება ეკო მაღრაძე, ასე რომ დროებით გემშვიდობებით. Vasil ველოდებით თქვენს დუეტს 8 საათზე, 8 საათამდე კი ჩვენ ვაგრძელებთ ეთერს, როგორც ცნობილია მაყურებლისთვის, ვინც თვალს გვადევნებდა ამ წუთებში ფილარმონიასთან იმართება აქცია. მირანდა ბაღათურია მუშაობს ადგილზე, აქ მოსული თითოეული ადამიანის უფლება დაცულია, საუბრობდა მანამდე ვარლამ გოლეთიანი, შემდეგ მსვლელობამ გადაინაცვლა ფილარმონიისკენ და ცოტა ხნის წინ ჩვენ პირდაპირ ეთერში უსმენდით მირანდა, რომ დღეს ღამით ისინი რჩებიან ფილარმონიასთან, იქნება გადაკეტილი გზა ხვალამდე როგორც ხვდები, ვიდრე დაიძრებიან უკან ხეობისკენ, სადაც ბლოკირების შესახებ იყო განცხადება გაკეთებული, ელოდებიან რაღაც ტიპის კომუნიკაციას ხელისუფლებასთან. რა შეგიძლია გითხრა ამ დროისთვის, რა ხდება ადგილზე? უახლეს ინფორმაციას გავაცნობ მაყურებელს, ამ წუთებში ჩვენ ვიმყოფებით ფილარმონიის ტერიტორიაზე. რამდენიმე წუთის წინ გადაწყვიტეს რიონის ხეობის მცველებმა, რომ გმირთა მოედანზე ფეხით მსვლელობით ჩავიდნენ, გმირების ხსოვნას პატივი მიაგონ, შემდეგ ისევ დაბრუნდნენ ფილარმონიასთან. უკაცრავად, დღეს არის ასეთი გეგმა, რომ ფილარმონიასთან გაათევენ ღამეს რიონის ხეობის მცველები, გადაიკეტება რუსთაველის გამზირი, ეს იქნება შეტყობინება ხელისუფლებისთვის, გაფრთხილება ხელისუფლებისთვის, რომ მოხდეს მათი ძირითადი მოთხოვნების დაკმაყოფილება, რომელიც უკვე 9 წელზე მეტია, რაც რიონის ხეობის მცველებს აქვს. სამი ძირითადი მოთხოვნა შევახსენებ მაყურებელს, ეს არის კომპანია ენკასთან, რომ გაწყვიტონ ხელშეკრულება ხელისუფლების წარმომადგენლებმა, გადადგეს ნათიათურნავა და გამოცხადდეს მორატორიუმი. თუ არ შესრულდება ეს სამი მოთხოვნა, ხვალ 4 საათის შემდეგ რესპუბლიკის მოედანზე, როდესაც გამართავენ ასევე მასშტაბურ აქციას, კოლონებით გადაინაცვლებენ რიონის ხეობაში და უკვე რიონის ხეობაში გუმათესთან, სოფელ გუმათში მოახდენენ ორმხრივ ბლოკირებას გზის. ასეთია ის გეგმები, რომელიც აქვს ახლა რიონის ხეობის მცველებს. შეიძლება ითქვას, რომ ულტიმატუმს უყენებენ ხელისუფლების წარმომადგენლებს და კიდევ აძლევენ ვადას, რომ ხვალამდე შეიცვალონ განწყობა და დაიწყონ შესრულება მოთხოვნების. თუ ასე არ მოხდება, დიალოგის მაგიდასთან, მოლაპარაკების მაგიდასთან ისინი არ დასხდებიან ხელისუფლების წარმომადგენლებთან ერთად. ასეთია ადგილზე სურათი, როგორც გითხარით, ჩვენ ვიმყოფებით ფილარმონიის ტერიტორიაზე. რამდენიმე წუთში დაიწყება ფეხით მსვლელობა გმირთა მოედნისკენ, სადაც დაღუპულ გმირებს დაღუპული გმირების ხსოვნას პატივს მიაგებენ და ამის შემდეგ ისევ დავბრუნდებით ფილარმონიის ტერიტორიაზე. აქ მოხდება ღამის გათენება, გზა იქნება სავარაუდოდ მთელი ღამის განმავლობაში პარალიზებული, ხვალ კი ისინი ისევ გადაინაცვლებენ რესპუბლიკის მოედანზე, აქედან კი უკვე რიონის ხეობაში დაიძრებიან. ეს იყო მირანდა ბაღათურია, ჩვენ პარალელურად თვალს ვადევნებთ მსვლელობას, რომელიც გმირთა მოედნის მიმართულებით იქნება. როგორც ცნობილია, ისინი რჩებიან ფილარმონიასთან, იქნება გადაკეტილი გზა, ღამით დავრჩებით აქ იყო ასეთი ტიპის განცხადება და ამის შემდეგ გადავინაცვლებთ რიონის ხეობაში, სადაც მოხდება ბლოკირება ხეობის ორივე მხრიდან. ჩვენ ვაგრძელებთ გადაცემას, მოდით რამდენიმე წუთით მივადევნოთ თვალყური აი ამ მსვლელობას, რომელიც არის ამ წუთებში და იქ მუშაობს ჩვენი რამდენიმე გადამღები ჯგუფი, როგორც გითხარით, დაანონსებულია ხვალისთვის რიონის ხეობის ბლოკირება.
ასეთი იყო განცხადება, რომელიც გაკეთდა რამდენიმე წუთის წინ ფილარმონიასთან აქციაზე. ვარლამ გოლეთიანი იყო მთავარი გამხმოვანებელი, ზოგადად 2 დღის განმავლობაში, 3 დღის განმავლობაში და მთელი ამ პროტესტის დროს არის მთავარი განცხადებების გამხმოვანებელი, გადაწყვეტილების. მირანდა ბაღათურია მიყვება ამ მსვლელობას და ჩვენ მას მალე დავუბრუნდებით. როგორც გითხარით, არა ნამახვან ხეს პროტესტი უკვე მე რამდენი დღეა იმართება დედაქალაქში, თუმცა დღეს მიიღეს გადაწყვეტილება, რომ პროტესტი ძველ მისამართს დაუბრუნდეს ხეობას, მაგრამ როგორც ჩანს, პროტესტი შეიცვლის ფორმას და ჩვენ უკვე მოვისმინეთ მათი განცხადებები, რომ იქნება ხეობის ორმხრივი ბლოკირება და რომ იქ არავის მისცემენ საშუალებას ჰესის აშენების. ასევე ელოდებიან ისინი კომუნიკაციას ხელისუფლებასთან, თუ ხელისუფლების მხრიდან არ იქნება შეხმიანება, საუბრობდა ვარლამ გოლეთიანი, ჩვენ გავაგრძელებთ აი ამ გეგმას ჩვენს მოვიყვანთ სისრულეში. რიონის ხეობის მცველებმა, როგორც გითხარით, ფილარმონიასთან რესპუბლიკის მოედნიდან გადაინაცვლეს და ამ წუთებში ეს მსვლელობა მიემართება გმირთა მოედნისკენ. ჩვენ ვაგრძელებთ გადაცემას აი მსვლელობის კადრებს ხედავთ ეთერში პარალელურად. ჩვენი სტუმარია არჩილ გამზარდია, მე მას მივესალმები. არჩილ, მოგესალმები, მადლობა რომ გვერდთვები პირდაპირ ეთერში. თქვენ როგორ უყურებთ გადაწყვეტილებას, რომ პროტესტი დაუბრუნდეს ხეობას და თან ინფორმებით, რომელზეც იყო საუბარი. მათ თავისი ხმა გააგონეს თბილის, ეს იყო მიზანი თუ თქვენ რაიმე განსხვავებული აზრი გაქვთ ამ პროცესთან დაკავშირებით? მე ვფიქრობ, რომ თბილისში ჩამოსვლა ის მთავარი მიზანი იყო, რომ განსაკუთრებული სოლიდარობა მიიღო საპროტესტო კამპანიას, მაგრამ მაინც როგორც ჩანს, ეს იმ მასშტაბის პროტესტად არ იქცა, რაზედაც იყო გათვლილი და შესაბამისად ცვლილებები ან დრამატურგია ხო აქვს საპროტესტო კამპანიებს, თავის მეთოდოლოგია აქვს, ეს დრამატურგია ისე ვერ ვითარდება, მით უმეტეს რომ როგორ გითხრათ, როდესაც ხმებიც აი პიკეტირების ფორმებს მიმართავენ ხოლმე დრო და დრო, თუნდაც პოლიტიკური ჯგუფები ამ მეთოდს აღარ აქვს, ასე ვთქვათ, ის ეფექტი, დაძაბითი ეფექტი, რის გამოც ვთქვათ, ან სახელმწიფო უწყების პარალიზებას ახდენენ და ამით ესეც კი არ არის თვითმიზანი, ადამიანების მოქალაქეების მეტ სოლიდარობას არ ხდება ეს ასე, ჩვენ წინა პერიოდშიც ვნახეთ, რომ პიკეტირებების მეთოდს არ ქონდა საკმარისი წარმატება და არც ახლა არ აქვს ამას საკმარისი წარმატება, იმიტომ რომ მთლიანობაში ამ პროცესში მოქალაქე ზარალდება და უნდა თუ არ უნდა ამ პროტესტის მიმართ უფრო ნეგატიურად განაწყობს. მთლიანობაში როგორც ჩანს ეს არ აღმოჩნდა ეს სოლიდარობა ისეთი როგორც მოლოდინი იყო და ალბათ მეთოდური ცვლილებაც აი აქედან მთელი ეს პროტესტი იყო ისევ იმ ადამიანების ხარჯზე თქვენი დაკვირვებით, ვისთან ერთადაც ჩამოვიდა ეს პროტესტი თბილისში. შესაძლოა იყო აქაც დამატებით, რა თქმა უნდა, ამის ესეთი სრულფასოვანი შესწავლა ჩემთვის შეუძლებელი იყო, მაგრამ მაინც ჩვენ ვადევნებდით ალყურს, იყო, არამხოლოდ ჩამოსვლებიც, ასევე თქვათ, ეს სოლიდარობა იყო ადგილიდანაც, მაგრამ პრინციპი თბილისში აქციებისა იყო, რომ ეს უნდა გაყოფილიყო უზარმაზარი, აი ეს არის მნიშვნელოვანი, როდესაც რეგიონიდან ჩამოდის პროტესტი თბილისში, მან უნდა მიიღოს ძალიან დიდი მასშტაბი, აი რაღაცნაირად სამოქალაქო მოძრაობად უნდა იქცეს, მაგრამ ეს ფაქტია, რომ არ აღმოჩნდა ასე, ჩვენ მივიღეთ მნიშვნელოვანი პროტესტი საკმაოდ დიდი მხარდამჭერებისგან, მედია მთლიანად ჩართული იყო ამ პროცესში, საზოგადოებრივი განხილვის საგანი ეს არის, მაგრამ მე ვფიქრობ, აქ მაინც იყო რაღაც გარკვეული შეცდომებიც დაშვებული გარდა იმისა, რაც პიკეტირების მეთოდთან და ბლოკირების მეთოდთან არის დაკავშირებული, ეს შეცდომები შეიძლება იყოს ის, რომ აი ამ თემამ რაღაცნაირად გააერთიანა საკმაოდ ბევრი სხვადასხვა ტიპის ადამიანი, სხვადასხვა სოციალური ჯგუფი, მაგრამ რაღაცა გაერთიანებულები დაყო და ანტაგონისტები გაერთიანა. სრულიად ახალი წყალგამყოფი, ახალი ხაზი გაჩნდა. ჩვენთვის მიჩვეულ ხაზებს მიიღმა, მაგალითად, შესვლის და არ შესვლის მომხრეები, დოკუმენტზე ხელმომწერები და არახელმომწერები, ამნისტიის პროექტთან. ჩვენ გვაქვს თემები, ვიცით ჩვენს ყოველდღიურობაში, სადაც საზოგადოება, პოლიტიკური სპექტრი, ოპინიონ მეიკერები, ეგრეთ წოდებული
გამოსახულები იყოფიან. აი ამ შემთხვევამ, აი ამ პროტესტმა რაღაც ახალი სიო შემოიტანა იმ ხრივ, რომ ეს ვთქვათ, თანამოაზრეები გუშინ სხვა თემაზე დღეს ოპონენტები გახდნენ და მეტიც მივიღეთ სიტუაცია, როდესაც კვეთრი ოპონენტები ხელისუფლების, სადღაც ხელისუფლების მოკავშირეებიც გამოდიან, მაგალითად გიგა ბოკერია დღეს ამბობდა, რომ არ მიხვიდეთ ეს არ არის მომავლის და ეს ვთქვათ მომავლის პროცესი, როდესაც პარალელურ აღლუმზე იყო საუბარი. ხო, რა თქმა უნდა, ეს უცნაურობა მოხდა, ოღონდ იცით რა არის განსხვავება, რომ აი საპროტესტო აქციას შეუერთდნენ ჯგუფები, რომლებიც საპროტესტო აქციამ არ მიიღო და აი ამ ხრივ რაღაცნაირად ჩაიკეტა ერთი ტიპის ადამიანებში და ის რაც უნდა ყოფილიყო ფართო სამოქალაქო ინტეგრირების პროტესტი, რომელიც შეიძლება საკმაოდ მნიშვნელოვან რაღაცაშიც გადაზრდილიყო და სამოქალაქო მოძრაობაში, რაღაცნაირად აი საპროტესტო კამპანიამ არ მიიღო რაღაც ჯგუფები და შესაბამისად თავისთავად რაღაცნაირად დათიშვა მოხდა. ამას გარდა რა თქმა უნდა, ამას ხელი შეუწყო რაღაც გარკვეული ჯგუფების ასე ვთქვათ დაახლოება აი ამ პროტესტთან. საქმე იმაშია, რომ მოქალაქეები, ვთქვათ, ადამიანები, რომლებიც ვთქვათ, ვერ ფლობენ საკმარის ინფორმაციას, ხა მე და შენც ალბათ ძალიან გვიჭირს პოზიციის ჩამოყალიბება კონკრეტულად ამ საკითხთან მიმართებაში, მაგრამ მე მაქვს ესეთი პოზიცია, რომ მე არა ვარ ხესების მშენებლობის წინააღმდეგი ზოგადად, თუმცა ეს არ გამორიცხავს, რომ ყველა კონკრეტულ შემთხვევაში იყოს ეს სკრუპულოზური მონიტორინგის ქვეშ, რომ ვიცოდეთ კონკრეტულად რასთან გვაქვს საქმე. თუმცა ახლა საკმაოდ უცნაური სიტუაცია იმ ხრივ, რომ მილიარდიან ლამის ინვესტიციაზეა საუბარი და ახლა რა შეიძლება შეიცვალოს, არ ვიცი. თან დღეს გამოქვეყნდა დოკუმენტი, რომელიც იუსტიციის სამინისტრო მოამზადა შენიშვნების ჩამონათვალი ამ პროექტთან დაკავშირებით. მოკლედ, მე ვარ გამჭვირვალობის, მონიტორინგის, დაკვირვების მომხრე და თან ბუნებრივია არა მაქვს ეს ვთქვათ რაღაც გამოკვეთილი წინააღმდეგობა ხესების მშენებლობაზე. რაღაც გაორებ პრინციპში აი რაღაც პოზიციის ჩამოყალიბების პროცესში ვარ გარკვეულწილად. რაც უფრო მეტად ვინტერესდებით, მით უფრო მეტად ვართ აი ამ პროცესში, პოზიციების ჩამოყალიბების პროცესში. აი მეც არ მაქვს ცალსახა პოზიცია, იმიტომ რომ აქ ერთი თემა არის, მეორე თემა არის მთელი რიგი დეტალები, რომელზედაც უცნობია პოზიციას, რეალობა, სახელმწიფო რას მიიღებს, მოქალაქე რას მიიღებს, ზიანისა და სარგებლობას შორის კავშირი როგორი არის, მაგრამ როდესაც ჩვენ ამდენი არ ვიცით, ჩვენ ასეთ დროს ვადევნებთ ხოლმე თვალს, ვინ როგორ გამოიყურება ამას პროპაგანდისტიკაში ეძახიან რაღაცნაირად ეფექტს. აი ვარლამ გოლეთიანი როგორ გამოიყურება, მის კადრს ხედავთ ახლა, მისი დედაც, რომელიც ავანგარდში ამ პროტესტის, მასზე რა სიტყვით პერსონალურად, იმიტომ რომ ის არის ახლა ზოგის მხრიდან რაღაც ახტაცების და მეორე ნაწილის მხრიდან კრიტიკის მთავარი სამიზნე. მე არც ახტაცების მომენტი მაქვს, არც კრიტიკის, იმიტომ რომ ადამიანს ეს რომ იყოს რაღაცა 3-4 დღის დაწყებული მისი პროტესტი, ამ შემთხვევაში შეიძლება უფრო სხვა პოზიცია ქონდა. ადამიანები იბრძვიან დიდი ხანია, იბრძოდნენ მაშინ, როდესაც მარტოები იყვნენ კარავში, როდესაც იმ ხეობაში მარტოები იყვნენ და დევნიდნენ და პრობლემებს იღებდნენ. აქვთ ამ ადამიანებს საკუთარი პოზიცია, ყავთ მხარდამჭერები, ცდილობენ რომ ეს პოზიცია დაანახონ სხვებსაც, რომ სოლიდარობა მიიღონ. ზოგადად აი ჩვენი ამ ადამიანმა კიდევ მოახერხა აი ამ მასშტაბების მიღწევა, მაინც აი ჩვენ ვადევნებთ მთელ რიგ საკითხებს ქვეყანაში, აი მაგალითად შუქრუთში მე აი გული მაქვს დამწვარი, 2 დღე, 3 დღეა თუ რამდენი დღეა უკვე ადამიანები ქალები შეუერთდნენ პირამოკირილები, კაცები პირამოკირილები შიმშილობენ ელემენტარული ზიანის ანაზღაურებას ითხოვენ და მათ ვერ მოახერხეს აი ამ სოლიდარობის მიღწევა. ბევრად უფრო მძიმე მდგომარეობაში არიან ის ადამიანები, მაგრამ აი ჩვენ ხედავთ, რომ აი ამ შემთხვევასა და ჭიათურის შემთხვევას შორის არის სხვაობა, იმიტომ რომ აქ სახელმწიფო პირები საუბრობენ, ელჩები აკეთებენ განცხადებებს, რაღაცა გარკვეული სახელმწიფოებრივი პროცესი მედის. აი სამაგიეროდ ჩვენ ხედავთ, რომ ჭიათურაში სადაც სახლები ინგრევა და კომპანიას ედავებიან იმაზე, რომ თავმოყვარედ აუნაზღაურონ ზარალი ან განსახლება შეუწყონ ხელი იქ, ამ ადამიანებს
უხაროდ ვერ მოახერხეს იგივე მადლობა არჩილ ჩვენ პარალელურად თვალსვადევნებთ მე გადავინაცვლებ ისევ თქვენ თვალსვადევნებთ მაყურებელს ვეუბნები მსვლელობას ნამახვან ხესის მოწინააღმდეგები მსვლელობით ღმერთთა მოედნისკენ მიემართებიან რიონის ხეობის მცველები ამ წუთებში ფილარმონიის მიმდებარე ტერიტორიიდან ღმერთთა მოედნისკენ გადაადგილდებიან თქვენ კადრებს ხედავთ პირდაპირ ეთერში ოსტავას გამზირზე საავტომობილო მოძრაობა შეზღუდულია დღეს მათ გააკეთეს განცხადება რომ ისინი რჩებიან იქ ღამეს იქ გაათევენ ხოლო 26 მაისს დღის მეორე ნახევარში 4 საათზე მიმართვის და აქციის შემდეგ უკვე ავტოკოლონებით რიონის ხეობაში გადაინაცვლებენ ისინი ამბობენ რომ შენებელ კომპანიას არ მისცემენ უფლებას რომ რიონის ხეობაში ნამახვან ხესის პროექტი განახორციელოს და ჩვენ უკვე მირანდა ბაღათურია შემოგვიერთდება TV პირველის ახალი ამბების ჟურნალისტი რომელიც ამ ცვლილობას მიუძღვება მირანდა გისმა როგორც აღნიშნე ამ წუთებში ჩვენ კოსტავას გამზირზე ვიმყოფებით ბუნებრივია კოსტავას გამზირიც არის გადაკეტილი ახლა რიონის ხეობის მცველებმა და აქციის მონაწილეებმა დაიკავეს გზის სავალი ნაწილი საკმაოდ საინტერესო განცხადებები გაკეთდა მაგალითად საჯარო გამოსვლების დროს ვარლამ გოლეთიანთან ერთად მაკას სულაძემ გააკეთა საკმაოდ საინტერესო განცხადება ჯვართან დაკავშირებით ქალბატონო მაკა პირდაპირ ეთერში ვარ საკმაოდ საინტერესო განცხადება გააკეთეთ ჯვართან დაკავშირებით მაყურებელს კიდევ ერთხელ რომ განუმარტოთ თქვენ მუდმივად დადიოდით ჯვრით ხელში ასე ახსოვთ თქვენ მუდმივად დადიოდით ჯვრით ხელში ასე ახსოვთ მაყურებელს საზოგადოებას საკმაოდ საინტერესო განცხადება გააკეთეთ ჯვართან დაკავშირებით რომ განუმარტოთ საზოგადოებას და შემდეგ ზოგადად პროტესტზეც რომ ვისაუბროთ გეგმებთან დაკავშირებით დღეს ეს იყო ჩემი გადავწყვიტე რადგან უკვე ესეთი კითხვები ისმებოდა რომ თითქოს ჩვენ გარკვეულ ჯგუფებს აიძულებდით რაღაც ნიშნის გამო და ეს ყველა ვიცის რომ ეს ჩვენგან არ მოდის ჩვენ კაფილოდ გავაცხადეთ რომ ყველა ადამიანისთვის სივრცე არის თავისუფალი და მეტიც მათ ევალებათ კიდევაც ჩვენთან ერთად დაიცვან სამართლიანობა, თავისუფლება და ქართული მიწა. ამიტომ თუ ვინმეს აბკოლებს ის რომ რაიმეს დათმობა უწევს ჩვენთან მოსვლის დროს აი მე მას ვაჩვენე რომ მე ჩვენთვისაც ძვირფასი რამ სიმბოლურად ჯვარი რომელსაც ვაზის ჯვარი რომელიც შევკარი ამ აქციასთან დაკავშირებით ძალიან ძვირფასია მე შემიძლია თუ ვინმეს ამით უხერხულობას უქმნი შემიძლია ეს ჯვარი დავაბრძანო აქტივით და ამჯერად არ მივიღო მსვლელობაში მონაწილეობა მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს რომ მე რაიმე ქრისტიანული წესი და კანონი დავარღვია ამითი რადგან თვითონ ქრისტიანობა არის შემწყნარებელი მე და მინდა გითხრათ რომ დაბნეულობა გამოიწვია რადგან ბევრს ეგონა რომ მე პირადი გულსაკიდი ჯვარი მოვიხსენი ეს არ მოხდება ცოცხალი თავით რა თქმა უნდა რიონის ხეობაში გადაინაცვლებთ ხვალ. საუბარი იყო რომ ჩაკეტვა მოხდება ხეობის. აი უფრო კონკრეტულად რა გეგმები გაქვთ იქ როცა მიხვალთ? თუ შეიძლება რომ ვუთხრათ მაყურებელს. იმაზე მეც რაც ვარლამა გამოაცხადა ვერ გეტყვით. სასწრაფო გამოდის სასწრაფო. ამ წუთებში უბრალოდ სასწრაფო დახმარების მანქანა უნდა გაატაროთ. რიონის ხეობის მცველებმა და სწორედ ამიტომ შევწყვიტეთ ინტერვიუ ქალბატონ მაკას სულაძესთან. სისავალი ნაწილი იქნა გამომდინარე რომ იყო გადაკეტილი ბუნებრივია გახდა საჭირო რომ გაეთავისუფლებინათ მათ გზა. ასეთი იყო თქვენ მოусმინეთ რიონის ხეობის მცველს მაკას
ანა სულაძეს ის რომ რიონის ხეობაში გადასვლის შემდეგ უკვე უფრო კონკრეტული გეგმები როგორ მოიქცევიან და როგორ გააგრძელებენ ბრძოლას ამის შესახებ იქ გახდება ცნობილი, თუმცა გეგმავენ რომ რიონის ხეობის ბლოკირება და პარალიზება მოხდეს. ახლა ვიმყოფებით უკვე გმირთა მოედანზე, ვთხოვ ჩემს ოპერატორს რომ უფრო ახლოს მივიდეთ რიონის ხეობის მცველებთან. სავარაუდოდ აქაც ამ ადგილას გაკეთდება საჯარო განცხადებები და შემდეგ ისევ დავბრუნდებით უკვე ფილარმონიასთან, სადაც რიონის ხეობის მცველები, აქციის მონაწილეები გეგმავენ რომ ღამე გაათენონ და ბუნებრივია რუსთაველის გამზირი იქნება გადაკეტილი მთელი ღამის განმავლობაში. ჩვენ უსმენდით მირანდა ბაღათურიას და კიდევ ერთი სტუმარი გია ხუხაშვილი ჩაგვერთვება პირდაპირ ეთერში, რომლის პოზიციაც ჩვენ ცოტა ხნის წინ წაგიკითხეთ სოციალურ ქსელში. ის წერდა კრიტიკულად იმ ადამიანების მიმართ, რომლებიც თითქოს შეწუხდნენ ამ პროტესტით, აი ახლა ისინი დაბრუნდებიან ხეობაში და თქვენს გააგრძელეთ ჭუკჭუკი ხალხთან ცოტა უფრო ზემოთ, ასეთი იყო მისი განცხადება. პარალელურად ჩვენ თვალს ვადევნებთ აქციის მონაწილეები მიემართებიან გმირთა მოედნისკენ, როგორც გითხარით, გადაწყვეტილება არის მათი ასეთი, რომ რჩებიან ფილარმონიასთან, გზა იქნება გადაკეტილი და ხვალ რიონის ხეობის ბლოკირება მოხდება. ამ კომენტარს ჩვენ ცოტა ხანში შემოგთავაზებთ. პარლამ გოლეთიანი საუბრობდა ცოტა ხნის წინ ფილარმონიასთან, მანამდე რამდენიმე განცხადება გაკეთდა. გოლეთიანის თქმით, აქციაზე დაცულია თითოეული ადამიანის და ჯგუფის ინტერესი. ეს იყო გამოხმაურება გუშინ აქციაზე მომხდარ ინციდენტთან დაკავშირებით. რაც შეეხება ნარატივს, რომ თითქოს ჩვენ არ ვემიჯნებით ძალადობას, ხაზგასმით მინდა ვთქვათ, რომ ჩვენ ვართ შემოქმედი პროცესის რიონის ხეობაში, სადაც მოდიოდა სხვადასხვა კრიტიკულად დაპირისპირებული ჯგუფი, რომლებსაც ვუქმნიდით ისეთ გარემოს იქ, რომ ეს ადამიანები მშვიდობიანად ახერხებდნენ საერთო საქმის წინაშე გაერთიანებას. ასევე კომენტარი გააკეთა მარიტა მუსელიანმა, ის მიმართავდა იქ შეკრებილ ადამიანებს. მარიტა მუსელიანიც არის აი ამ პროტესტის მოთავე ერთ-ერთი, რომელიც ამბობს, რომ მზად არის გაასაჯაროოს დამფინანსებლების ვინაობა. იყო არაერთი შეკითხვა, დღესაც დაისვა, სხვათა შორის აი ამ აქციის დამფინანსებლებთან დაკავშირებით და მარიტა მუსელიანი ამბობს, რომ მზად არიან გაასაჯაროონ იმ პირების ვინაობა, ვინც მათ თანხა გადაურიცხა. რაც შეეხება დიდ ბრალდებას, ციტატა ასეთია, რომელზეც გამახვილდა ყურადღება რაღაც თითქოს ისე, რომ დიდი დაფინანსება, ეს შავი პიარის ნაწილია, ემთხვევა იმ თემას, რაღაც პოლიტიკური ძალები თუ დიდი ფულის პატრონები დგანან ჩვენს უკან. არ დავფიქრებულ ვართ, უბრალო ხალხი ვარ და რამდენი ფული მიდევს ჯიბეში არასდროს არ ვიცი, ვერ ვითვლი ხოლმე, დავფიქრდი, რომ ამასთან დაკავშირებით საჭიროა მეტი გამჭვირვალობა. ეს მისი კომენტარია. რეკლამის შემდეგ დავბრუნდებით და უკვე სხვა სტუმარს მოგასმენინებთ სტუმრის პოზიციას სწორედ რეკლამის შემდეგ.